ხوار არის აი ამათი სახით ასვალზე თრევა სწორი პოლიტიკა მე უბრალოდ კითხებს რა სიტყვის თავისუფლების ანტიით გამოდიხართ მაგაშიც ანუ თქვენი ხელისუფლება რო იყო ასობას არის თუ დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს ვერ იღებს ვაჭრობის თემა რო არის აი ანუ ვაჭრობა ერთი წამი აი კითხვა ხო ჩემი კითხვა არ მოითხოვს ამდენ პასუხს ყველაზე აგრესიულ საგარეო პოლიტიკას ატარებდა მაგ დროს ვერ უზრუნველყავთ გაჩერდი ანუ როიძახი რომ სანამ გვაწყობს ესე იქნება სახის ძვლები ჩაულეწეს ლექსო ლაშქარავას მარტო ვოუქიზმი არის სწორი აი ტანკები თბილისისკენ ჩვენი გამარჯვების ერთ-ერთი ფორმატი აი ამ სტოპს ავტორი ხო საქართველოს მტერი ყველა აზრის პატივისცემა არის იმათი დოქტრინა და ჩვენი დოქტრინა არ არის ყველა აზრის პატივისცემა რატო არ გაკავებენზეც უპასუხეთ თუმე გამოვიჩა აფასებ სურვილს რატო არ ახერხ ციხეში როგორი სინანული თქვა სამწუხაროდ ლექსო არის მკვდარი და მისი ვერსიის მოსმენა არ შეგვეძლება არის სულ ორი ვარიანტი თქვენ ან მაგ ფაქტების შესახებ იცოდით და როგორც მინიმუმ თქვენი ჩუმი დუმარებით თანამონაწილეობდით გამარჯობა, ეს დამოუკიდებელი მედიის პროექტი 64-ის YouTube-ის არხია, სადაც პოლიტიკური პოდკასტების სერია პოლიგონი უკვე ამასობაში თავისი მეოთხე სეზონით უბრუნდება თავის მსმენელსა და მაყურებელს. მე მქვია გიორგი გიორგაშვილი, ვარ პროექტი 64-ის ჟურნალისტი და პოლიტიკური დებატების წამყვანი. პოლიგონი კი არის პირველი ქართული პოდკასტი, რომელმაც კლასიკური რეგლამენტირებული დებატები შექმნა და დაამკვიდრა ქართულენოვან YouTube-ზე და გვახარებს, რომ ჩვენ მიერ ორგანიზებული დებატების მიმართ ინტერესი არის მზარდი. და წინასწარი გამოხმაურებების მიხედვით ხვდები, რომ საკმაოდ მაღალი არის მოლოდინი ამ კონკრეტული დებატების მიმართ, სადაც მაგიდის ერთ მხარეს გიგა ბოკერია, მეორე მხარეს კი ზურა მახარაძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა თანხმობისთვის და თავდაპირველად მინდა რომ თითო წუთი მოგცეთ იმისთვის, რომ გითხრათ რა განწყობით ხართ მოსული, საერთოდ რატო დათანხმდით ამ შემოთავაზებას და ასე ვთქვათ, რა არის თქვენი მიზანი ამ დებატებში. მოდი დავიწყოთ ზურა თქვენით ერთ წუთში რომ გვიპასუხოთ. ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ძალიან ჭირს და ფუფუნება არის, როცა განსხვავებული პოზიციის ხალხი კამათობს. ყველას, აი, სანამ დავიწყებდით ხა გადაცემას, ვამბობდით, რომ ყველას აქვს თავისი ჩაკეტილი სივრცე მოწყობილი, სადაც მისი ჟურნალისტები მისთვის კომფორტულ კითხვებს უსვამენ და ეგრე პოლიტიკური პროცესი ვერ ვითარდება. ესეთი პლატფორმები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩემი აზრით კაი გამოვა. მადლობა. გიგა, თქვენს ერთ წუთს ავიწვლი. ჩემთვის თვითონ თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს ჩვენ თავარ საფრთხესთან დაკავშირებით ჩვენი ქვეყნისთვის ეს თემა და ის პროპაგანდა, რომელსაც დღეს ხელისუფლებაში მყოფი რეჟიმი აწარმოებს და მისი თანამოაზრეები ამა თუ იმ ფორმით აწარმოებენ, ამ საკითხის გამოყენებით მიმაჩნია უმთავრეს საკითხად ჩვენი ეროვნული მომავლისთვის და განეიტრალება ამ პროპაგანდის ჩემთვის პერსონალურად როგორც მოქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ არ ვთქვი ამ შესაძლებლობაზე უარი. მადლობა. ახლა მე მგონი ჩვენი ფორმატის ერთ-ერთი საინტერესო მომენტი თუ როგორ ხედავენ დებატების მონაწილეები თავად საკუთარ თავს, გვაინტერესებს ხოლმე როგორც პიროვნებას საკუთარ თავს როგორ დაახასიათებთ, გითხარით რა ასე ვთქვათ ადამიანს, როგორც ადამიანს რა შინაარსი გაქვთ და რა მიზნები გაქვთ პოლიტიკაში. მოდი ბატონო გიგა თქვენ საკუთარ თავს დახსნით შედის იმის უფლება, რომ საკუთარ თავზე არ ვილაპარაკო, იმიტომ რომ როგორც წესი კომიკური, არა თქვენ რო გაინტერესებთ მესმის, მე კომიკურად მიმაჩნია საკუთარ თავის აღწერა ავტორიციაში, მაგრამ ავტორია იმჟელოს ყველაფრით დღევანდელი დებატები და განსხვავებით პოლიტიკაში. ჩემი მიზანი პოლიტიკაში არის საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება და თავისუფალ სამყაროში ბუნებრივ წიაღში დასრულება, გამთლიანება და განმტკიცება სუვერენიტეტის, რომელიც 30 წლის წინ დავიბრუნეთ მრავალ 10 წლეულიანი 200 წლოვანი ტირანიის შემდეგ რუსეთის და ქვეყნის შიგნით სამოქალაქო რესპუბლიკის ჩამოყალიბება, სადაც საზოგადოება პასუხისმგებლობით სავსე მოქალაქეებით არის ეყარდნობა პასუხისმგებლობის მქონე მოქალაქეებს, რომელსაც აქვთ რწმენა საკუთარი ტრადიციის და საკუთარი ქვეყნის მომავლის და თავისუფლების დაცვის. მადლობა. ზურა, გისმენთ. ჩემი ამოცანა პოლიტიკაში არის ძალიან მარტივი. როგორმე ამ ქვეყანაში ზოგადი ლოზუნგების გარდა და იმ პოლიტიკური ბოლის გარდა, რომელშიც ოპერირებს ქართული პოლიტიკური სივრცე, ნელ-ნელა რეალური პოლიტიკის გარშემო ლაპარაკი რო დაიწყოს,
დაიწყოს შინაარსის გარშემო ალბათ მთელი ეს 5-6 წელია რაც ჩვენ საჯარო სივრცეში ჯერ როგორც მედია პლატფორმა და ეხა როგორც პოლიტიკური პარტია ვარსებობთ ეგ არის ჩვენი ნომერ პირველი ამოცანა იმიტომ რომ მე მაგალითად ვარ იმ თაობის წარმომადგენელი რომელიც სრულ ქაოსში გავიზარდეთ ანუ 1988 წელს დაბადებული ვარ და რასაც ჩემი შეგნებული ცხოვრება უყურებ ამ ქვეყანაში არის მარტო ლოზუნგები და მარტო ქაოსი რაღაც კონკრეტულზე მინდა რომ გავიდეთ კეთილი. მოკლედ რაღაცნაირად გონია რომ ამ პოლიტიკურ დებატებს სხვა ასე ვთქვათ მაყურებელთა შორის გვეყოლებიან სხვა პოლიტიკოსებიც და თუკი ამ პოლიტიკოსებს მინდა მიმართოთ, თუკი მიგაჩნიათ რომ გაქვთ მტკიცე პოლიტიკური ხედვები და გაქვთ უნარი რომ თქვენი პოზიციები ასე ვთქვათ ოპონენტთან მყარად გაიტანოთ, დაგვიკავშირდით დებატებში მონაწილეობისთვის, ჩვენი აუდიტორიის იმ ნაწილს კი ვინც პროაქტიულად დაგიკავშირდნენ რომ მომიწვიო. მაყურებლისთვის კი ვისთვისაც ღირებული არის პოლიტიკური დებატების ხილვა, მოგიწოდებთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და გააზიარეთ დებატების ეს ჩანაწერი სოციალურ ქსელებში, ჩატებში და ჯგუფებში და ძალიან მოკლედ უნდა ვთქვა გამოქვეყნების წესის შესახებაც ამ ბოკერიასა და მახარაძეს შორის ამ დებატებს წერთ დღეს 24 სექტემბერს და ჩანაწერი გაივლის მხოლოდ ფაქტების გადამოწმების სტანდარტს ჩვენ ცხადია თქვენს მოსაზრებების გადამოწმებას არ ვაპირებთ მხოლოდ ფაქტებს შევამოწმეთ თუ კი ამის საჭიროება დადგა დებატების ჩანაწერი კი გამოქვეყნდება ხვალ 25 სექტემბერს ყოველგვარი მონტაჟის გარეშე ეს იმას ნიშნავს რომ დებატებიდან არ იქნება ამოჭრელი არც ერთი წუთი და არც ერთი მომენტი და მოკლედ კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ მადლობას გიხდით ამ პროექტში მონაწილეობისთვის თუმცა სანამ მთავარ სადებატო საკითხზე გადავალ და კიდევ ვიტყვი რომ დღეს ჩვენ მთავარი სადებატო თემა არის საქართველოს ეროვნული უსაფრთხოება რუსეთის მტრული პოლიტიკის კონტექსტში მანამდე ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის შეუძლებელი არის რომ ისე დავიწყეს დებატები თითქოს 2021 წლის 5 ივლისი არ მომხდარა ზურა ვიცი რომ ამ თემასთან დაკავშირებით საუბრის პრობლემა არ გაქვთ სხვა შორის გუშინ უსმინე მაესტროზე ერთი წლის წინანდელ თქვენს ინტერვიუს უცნობის კიდობაში სადაც ამობთ რომ თქვენ ცხოვრების მთავარი მნიშვნელოვანი დღეა 5 ივლისი ოღონდ ამას არ ამბობთ რაიმე ტიპის სინანულით ამას ამბობთ თქვენთვის პოზიტიურ კონტექსტში ასე არის დღემდე კარგით 5 წლის წინ ანუ უпроსტად 4 წლის წინ 5 ივლისს არ მოვირდები ასე რომ თქვა იმიტომ რომ ამას ფაქტები ეყრდნობა რომ თქვენ მიერ ორგანიზებულმა აგრესიულმა ჯგუფებმა თუ გინდა ჩამომიტოვეთ რომელიმე სიტყვაში ჩამოაყალიბეთ და მე გაგცემთ პასუხს ტივილი მიაყენეს ჩემს კოლეგებს და საფრთხე შეუქმნეს მათ ჯანმრთელობასაც და სიცოცხლესაც და ვფიქრობ რომ სანამ ბატონ ბოკერიასთან ასე ვთქვათ გადავხავთ უკვე უშუალოდ მთავარ თემაზე დებატებზე მანამდე მინდა რომ ასე ვთქვათ ორივეს ნებართვით 5-7 წუთი დაუთმოთ ამ თემაზე საუბარს მით უფრო რომ მე ჩაწერამდე სამი შესახებ გაგაფრთხილეთ აქვე ვინმე რო არ მიიჩნიოს რომ აქ რაიმე ტიპის უპირატესობას ვანიჭებ ამაზე საუბრით მეორე მხარეს ხაზგასმით ვიტყვი რომ გიგაბოკერია რომ ყოფილიყო 5 ივლისს ჩემი კოლეგების სასტიკი და მიზანმიმართული დარბევის ავტორი ამ შეკითხვებისაც სწორედ ბოკერიას მიმართავდი მაგრამ არა აი ამ კითხვების ადრესატი და 5 ივლისის შემოქმედი არის ზურა მახარაძე და რაც შეეხება ბოკერიას, მე მაინც იმაზე ვფიქრობ, რომ ვინმე არ იფიქროს და გამოურიცხო რაიმე ტიპის მიკერძოება. არც იმ ასე ვთქვათ პერიოდში დამიკლია კრიტიკა, როდესაც ის იყო ხელისუფლებაში და მაშინ როგორც ახალგაზრდა ბლოგერი ვწერდი კიდეც სააკაშვილის პერიოდში ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებზეც, პროპაგანდისტული მართვის მეთოდებზეც სხვადასხვა ტიპის გადაცდომებზეც და კრიტიკულ საზოგადოებაზე თუ კრიტიკულ მედიაზე შეტევაზეც ასევე გვახსოვს პოლიტიკური ოპონენტების ასე ვთქვათ დისკრედიტაცია, როდესაც თითქმის ყველა ოპოზიციონერ პარტიას ასე ვთქვათ და აქტორს რუსეთის აგენტებად აცხადებდნენ, მაგრამ ახლა როგორც გვთქვი, შეკითხვების ავტორი არის 2021 წლის 5 ივლისის ძალადობრივი დარბეობის ავტორი. ზურამზად ხარ, ვისაუბროთ 5 წუთი. უნდა დასვათ კითხვა და მე გაგცემთ პასუხს. თუ არ ხარ წინააღმდეგი და შემდეგ გადავდივართ უკვე ძირითადად სასაუბრო თემაზე. წინააღმდეგი არა ვარ, ზოგადად ფორმატი იძლეოდა საშუალებას და ამ თემაზე ვაპირებდი საუბარს იმ ნაწილში, რომელშიც ფორმატმა მოგცა ამის შესაძლებლობა. უბრალოდ თქვენგან მინდა ავიღო პირობა, რომ მომდენო 5 წუთი ამაზე ვისაუბრებთ მე და ბატონი მახარაძე.
თქვენ მასპინძელი ხართ, თქვენ ჩემ პირობა არ გჭირდებათ. პირველ რიგში მაინტერესებს მიჩნევთ თუ არა თავს იმ პოლიტიკოსად, იმ ადამიანად, იმ კაცად, რომელიც პასუხისმგებელი არის საკუთარ სიტყვებსა და ქმედებებზე. კი, რა თქმა უნდა. აი ეს პასუხისმგებლიანობა, ეს სიტყვა მათ შორის ნიშნავს თუ არა ჩადენილი ქმედებისთვის პასუხისმგებას, აგულისხმობ როგორც ეთიკურ, მორალურ ან სამართლებრივ პასუხისმგებას შენს ნამოქმედარზე. რა თქმა უნდა. არ გაგაუცებ ხა და არ მგონია რომ სურპრიზი იყოს ამ ფოტოების დანახვა, ეს არის ის ფოტოები. რომელიც არის 5 ივლისის ორგანიზებული ძალადობის შედეგების ამსახველი და აქ არ არის მოტანილი არც ყველა დაშავებულის ფოტო. მინდა იცოდეთ, რომ აქედან რამდენიმე მათგანს დასჭირდა ქირურგიული ჩარევა. ინფორმაციისთვის ვიტყვი, რომ ამ საქმეზე 2024 წლის მონაცემებით და არაფერი შეცვლილ მას შემდეგაც სამართალდამცავებმა 31 ადამიანი დააკავეს. აქედან 27 დააკავეს ჟურნალისტებზე ძალადობის გამო. მაგრამ ამ ამბავში ყველაზე სამწუხარო არის ის, რომ ძალადობის ორგანიზატორები არათუ არ დაუჟიათ, არც გამოუვლენიათ ქართულ სამართალდამცავებს. და მე მგონი რომ ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ ძალადობის ორგანიზება ქართული სამართლისთვისაც პრობლემა უნდა იყოს, იმიტომ რომ სისხლის სამართლის კოდექსი ასეთ დანაშაულს ცნობს. კი ბატონო. თავდაპირველად მინდა მითხრათ, შეგიძლიათ თუ არა თქვათ აი ახლა ამ ჩაწერის მომენტში დაადასტუროთ, ან უარყოთ, რომ თქვენ აორგანიზებდით აქციას, ამ ძალადობრივ აქციას პირადად თქვენ და თქვენი თანამებრძოლები ალტინფოდან. თუ თქვენი ეს მონოლოგი დასრულდა, მოდი მე ხა ჩემს პერსპექტივას აღვწერ, იმიტომ რომ ალბათ არაფერს არ ვეთანხმები თქვენ რანაირადაც დააყენეთ საკითხი. უბრალოდ ვიცავდი ეთიკას და გაცლიდით საუბარს. ამიტომ მოდი თქვენს მაცალეთ, რომ მე ჩემი პერსპექტივა ჩამოვაყალიბო, თუ გაინტერესებს ჩემი პერსპექტივა. კი, ოღონდ ნახეთ, ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ეს არის ჩვენი მაგი და აქ არის ჩვენი წესები. მე მოხს კონკრეტული შეკითხვა, რომელზეც მინდა ან კი ან არა, კითხვა არის ესეთი. აქ და ახლა შეგიძლიათ ამ მოვლენებიდან 4 წლის შემდეგ დაადასტუროთ ან უარყოთ, რომ პირადად თქვენ და თქვენი თანამებრძოლები ალტინფოდან იყვნენ ამ ძალადობრივი ასე ვთქვათ, აქციის ორგანიზატორები. მე მგონი ძალიან მარტივი არის შეკითხვა, რომელზეც კი ან არა არის პასუხი. ეგ არის კლასიკური პრესუპოზიციით დასმული კითხვა, ხო იცი, კალსონის ის რო არის, ანუ დილას კონიაკის მას დაანებე თავი თუ არაო, ანუ ის ვარიანტი რომ საერთოდ ეს ფრენკენბოკი კონიაკს არ სვავდა, არ იგულისხმება, ხო? ანუ აქაც არის, ანუ უნდა რომ კი და არასჩორის რომელიმე პასუხს ვერ ნიშნავთ, იმიტომ რომ ძალიან ცხადია ის კითხვაც და პასუხიც მარტივი უნდა იყოს. პასუხის გაცემის დროს არ მომცემთ და საშუალებას რომელიც არ მოგეწონებათ, ეხლა გეუბნებით, მაშინ არ გამოვა, ხო? კეთილი. მოდი, მაშინ გავიაროთ ის და არა. აი, მოდი, აი, ძალიან მარტივია. აი, ერთი წამი, მაპატიეთ. თუ რაღაცას ვაკეთებთ, ეს ხო არ შეიძლება. მაპატიეთ. აი ეს ჩემი კითხვა არ მოითხოვს ამდენ პასუხს. ზურა, ჩემი კითხვა არ მოითხოვს ამდენ პასუხს. ანუ მე არ ვთვლი, რომ მე დავაორგანიზე ძალადობრივი აქცია. მე დავაორგანიზე კონტრაქცია, რომლის შედეგადაც მე კონკრეტული ინციდენტები მოხდა ადამიანებს შორის, რომელშიც ჩემი შეფასებით მათ შორის ჟურნალისტების ბრალეულობა იყო საკმაოდ დიდი, რომ მან პროვოკაციები მოხდა. აი ხა ესეთ პასუხს რო გცემთ, ეს ხო თავის თავში გულისხმობს რაღაცის ჩაშლას. ანუ მარტო კი ან არა ფორმატი არ არის. მაგალითად, მოდი ერთი რაღაცა გაჩვენოთ. აი ეს არ არის ეს ფორმატი, ზურა. აი ეს ახალგაზრდა ხო არის? აი ამ ახალგაზრდის მაგალითზე ძალიან კარგად ირკვევა სინამდვილეში რა მოხდა. მანახეთ ეს ახალგაზრდა. შეგიძლიათ მაგის ისტორია. რატი წვერავა? კი, რა წვერავა გეუბნებით. იცით რა გამოიარა, რატი წვერავა? რატი წვერავამ რა გამოიარა და როგორ მოხდა მაგამბის არ მინდა შევიდეთ ამ საკითხის განხილვაში. არა, არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ბევრჯერ მოგისმენიათ, მე რაც მაინტერესებდა, ჩემი შეკითხვა იყო. არა, ჩემი შეკითხვა იყო მარტივი და მე მართლა გულწრფელად მაინტერესებდა ამ კითხვაზე პასუხი.
აქ და ახლა შეგიძლიათ თქვა თუ არა რომ თქვენ დააორგანიზეთ ეს. თქვენი პასუხი იყო რომ არა, თქვენ დააორგანიზეთ კონტრაქცია და შემდეგ განავრცეთ. კონტრაქცია გადაიზარდა მე არეულობაში. ძალადობრივი აქცია წინასწარ თქვენ არ დაგიორგანიზეთ. მე არ დამიორგანიზებია ჟურნალისტების ცემის აქცია. კი ბატონო, გთხოვთ არ ჩაერიოთ, ძალიან გთხოვთ მაპატიეთ. ოღონდ ისე არ გამოვიდეს რომ ეს სტატისტიკა იყო და თქვენი დებატები იყო. ძალიან მალე გაავლით ბატონო გიგა. ჩამაყენებთ მე, არა თემა, მე ვაპირებდი უკაცრავად გითხრათ. ამ თემაზე საუბარს. ოღონდ თქვენ წამოიწყეთ ამ თემაზე საუბარი. ეხლა მაშინ მეც უნდა გამოვიხმოვრო, ხო? ჩვენი დებატებია, თქვენი ხო არა? აბსოლუტურად მესმის. მე როგორც ჟურნალისტი ამ შემთხვევაში მაპატიეთ. არა, მესმის რომ კითხვა დაუსვით. მე თქვენ კომპეტენციაში არ ვიჭრები, ოღონდ თემა წამოჭერეთ, ამას მეც უნდა გამოვიხმოვრო. აუცილებლად გექნებათ ამის საშუალება, ჩვენი დებატების ერთი ბლოკი სწორედ ეთმობა იმას, რომ ერთი შეკითხვით მიმართოთ ოპონენტს და მაშინ გავიაროთ. არა, იმიტომ რომ მე ბატონ ზურასთან მინდა და თავიდანვე ავიღე ეს პირობა, რომ 5-7 წუთი დაიკავოს ამ საკითხმა და რაც მალე გავლით, მით უკეთესია. კეთილი, უბრუნდები თქვენს ბოლო პასუხს, რომ თქვენ არ დაგიორგანიზებიათ ძალადობა. ჩემი მეორე შეკითხვა არის წინასწარ და განზრახულად დააორგანიზეთ თუ არა ჟურნალისტებზე ძალადობა. არც კონკრეტულად ჟურნალისტებზე და არც კონკრეტულად არც ერთ ცალკეულ პირზე ჩვენ არ დაგვიორგანიზებია, რომ აი კონკრეტულად ეს ადამიანი შენ ამ ადამიანმა უნდა გალახვე, ეგ არის კონკრეტული ორგანიზება. რაც მე განცხადებები მაქვს გაკეთებული, ეგ არის ზოგადი შეფასებები, რომ რაც ხდება, ეგ არის საქონლობა, ეგ არის ისეთ რაღაცაში მონაწილეობა, რომ მე პირადად მაგალითად მაგას წინ აღუდგები, მათ შორის ფიზიკურად თუ დამჭირდა წინ აღუდგები და ვთვლი რომ ეგ მორალურად გამართლებულია და მაგაზე თუ რაღაცა მომიწევს არ არის პრობლემა. არ გიკამათებით და არ არის ჩემი მიზანი რამე კონკრეტული განწყობა შექმნა ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ამიტომ მოდი დავაციტიროთ. არა არის ჩემი მიზანი. სხვადასხვა რეგიონები იქნება სხვადასხვა უბრიდან ხალხის მობილიზება, იქნება ტრანსპორტირებაზე, იქნება ინფორმირებაზე, Facebook კამპანიაზე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ასაწყობი გასამართი, იმიტომ რომ თავისით ხალხი არ დაორგანიზდება, ყველაფერს უნდა მიხედვა. ხომ არ არის დასაშვები ესეთი ჟურნალისტების წიხლის ქვეშ გაგდება, უბრალოდ კითხვებსო, ეგ ის მარეგულირებლის გასაგონად, მე უბრალოდ კითხვებსო, ხო არ არის აი ამათი სახით ასვალზე თრევა, სწორი პოლიტიკა, მე უბრალოდ კითხვებსო. ეგ მე მგონია და ეგ გაუნერგო ეხა მოდი ეგ ორი მონაკვეთი რომელიც კიდევ ბევრი გადაბმულია ციტირება შეიძლება და ამ ვიდეოს თან განმარტება გავაკეთო? კი ბატონო, გისმენთ. პირველი მონაკვეთია იმაზე აქცია როგორ უნდა დააორგანიზდეს და რავი ეგერ მეორე მხარეს როზის ადამიანი, მაგარმაც იცის რომ აქცია ყოველთვის მოითხოვს რაღაც საორგანიზაციო საკითხებს, მათ შორის რეგიონებიდან ხალხი რო ჩამოყავს, იქ უნდა მოხდეს მაგ ყველაფრის კოორდინირება, რომ ერთ დროს ერთ ადგილას ხალხი შეიკრიბოს. ამიტომ ის ერთი მონაკვეთი, რომელიც მეორეს მიაბით, სინამდვილეში მან კონტექსტუალურად სხვადასხვა რაღაცა იყო. ეგ ერთი, მეორე, ჟურნალისტებს არის, რომელიც ჟურნალისტებს რაც შეეხება კიდე, რა ვიცი, აი ჩემი მორალური შეფასება იმ ჟურნალისტების მიმართ, რომელიც მაგ პრაიდის საინფორმაციო იდეოლოგიური უზრუნველყოფის კუთხით იყვნენ დაკავებული, მაგ დღეს რა შეხედულებაც ჰქონდა, ზუსტად იგივე შეხედულება მაქვს ეხაც. არ გეკამათებით, მინდოდა თქვენი პასუხის მოსმენა და კიდევ ერთხელ ყველაფერი იმის გათვალისწინებით, რაცაც ბატონი მახარაძისგან ახლა ისმენთ, იმის გათვალისწინებით, რაც მისივე სიტყვებია ამ ჩანაწერებს თან დაურთავთ და არ არის ისე დამონტაჟებული, როგორცაც გინდათ წარმოაჩინოთ, საკმაოდ ასე ვთქვათ, ვრცელი და კონტექსტის მაჩვენებელი ფრაგმენტებით არის ახუნძლული ეს ვიდეო, რომელიც არის გამოქვეყნებული თავის დროზე პუბლიკაზე, რომელშიც მე და ალბათ ნეიტრალურ ნებისმიერ აუდიტორიას, რომელიც ნახავს ამას, გავკვევით შეუძლია მოისმინოს, როგორ ამბობთ, რომ თქვენ აორგანიზებთ, მათ შორის რეგიონებიდან ორგანიზებულად ჩამოყვანას ადამიანების და მათ მოუწოდებთ ძალადობრივი მეთოდებით ანგარიშწორებაზე, მათ შორის ჟურნალისტების მიმართ. ჩანაწერი, რომელიც ნახეთ, არის ჩაწერილი 19 ივნის, შემდეგი ჩანაწერი იყო, ვთქვათ, ჩაწერილი 21 ივნის, ანუ ბევრად ადრე, ვიდრე 5 ივლისი მოხდებოდა. ეს ასე ვთქვათ, სალსახად აჩვენებს თქვენს განზრახვებს და მაინც მე ბოლოსკენ გავდივარ, არ მინდა რომ 5 ივლისზე ასე ვთქვათ, ჩვენ ძირითადი სასაბურო თემა გვექნება რუსეთი და ამაზე უნდა წარმართოთ დიალოგი, ასე რომ ბოლოსკენ გავდივარ, ბოლოს აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ამ დღის და მე შეგნებულად მოვერიდე ძალიან ბევრი ესე ვთქვათ, რამის თქმას, რაც შეიძლება ემოციური მანიპულაცია როგორც ჩანს, კითხვა არც ქონდა ჩემთან. კითხვები რაც ქონდა, მე მგონი პასუხიანი მონოლოგი იყო თქვენი და გასაგებია თქვენ გადაცემა შეგიძლიათ
დაწუთიანი მონოლოგიც გააკეთოთ, არა პრობლემა. მე თქვენ დაგითმეთ დრო, ჩემს კითხვებზე საპასუხოთ და თავად ამბობთ რომ პოლიტიკოსები მზად უნდა იყვნენ. ხშირად გამაწყვეტინეთ და ნუ რავი, არ მომეც საერთოდ გაწყვეტინებთ, როდესაც რუსეთზე გექნება დისკუსია, მაგრამ ამ ბლოკში ჩვენ გჭირდებოდა ცხადი პასუხები, იმიტომ რომ საფრთხე, რომელსაც აყენებდით თქვენს მოწოდებებში ძალიან ცხადი იყო. 5 ივლისთან მიმართებაში რა პოზიციაზეც ვიყავი? მაშინ ზუსტად მაგ პოზიციაზე ვარ ახლა. თუ ერთ კითხვა გქონდათ, აგერ შეგიძლიათ ჩაიწეროთ, რანაირადაც მაშინ უყურებდი მაგ საქონლობას, ზუსტად ეგრე უყურებ ახაც. და დარწმუნებული ვარ, რომ მართალი ვარ. 5 ივლისს დაზიანდა 50-ზე მეტი ჟურნალისტი, ამაზე უკვე ჩვენ ვისაუბრეთ. სახის ძვლები ჩაულეწეს ლექსო ლაშქარავას. და აი ეს დღე და ამ დღის სიმძიმე და ამ დღის სიმძიმის ცენტრი ყოველთვის იქნება ლექსო ლაშქარავა, რომელიც არასდროს არ ასე ვთქვათ დაავიწყდება ჩვენს მეხსიერებას, ისევე რომელიც როგორც არ დაავიწყდებათ მის ოჯახს, მის კოლეგებს და ალბათ განსაკუთრებით მირანდა ბაღათურიას ჟურნალისტს, რომელიც ამ ოპერატორთან ერთად მუშაობდა და რომელმაც ნახა როგორ უსწორდებოდნენ მას ასე ვთქვათ რამდენიმე ადამიანი როგორ უწევდა სახისძვლებს, რომლებიც დააკავეს, მაგრამ შემდეგ უკვე გამოუშვეს პრეზიდენტ ყაველაშვილის შეწყალებით და საკმაოდ დიდი ხანი წელიწადი და 6 თვით ადრე გამოვიდნენ ისინი. ლექსო ლაშქარავას ტრაგედია, ერთ წამკეთოთ, მეც შეიძლება რაღაცა თქვა მარტო თქვენი მონოლოგი რო იყო. ლექსო ლაშქარავას ტრაგედიით მანიპულირება ძალიან კარგად აჩვენებს თქვენი ჟურნალისტური კორპუსის სახეს, იმიტომ რომ ეგ ადამიანი რო გარდაიცვალა, მაგის გარდაცვალება სუფთა ობიექტური მონაცემებით არაფერ შუაში არ არის 5 ივლისის ტრაგედიასთან. შეგნებულად არ საუბრობთ ლაშქარავას ხაზგასმიდან. რა დონეზეც თქვენ მაგ თემით მანიპულაცია მოახდინეთ, ეგ კარგად აჩვენებს, რამდენად რეალურად მაგ ადამიანის ტრაგედია თქვენ, როგორც მის კოლეგებს არ გაინტერესებს. ზურა, სამწუხაროდ, ლექსო არის მკვდარი და მისი ვერსიის მოსმენა არ შეგვეძლება, ამიტომაც ზუსტად იმიტომ რომ გამოვრიცხოთ ნებისმიერი მანიპულაცია, ოჯახის მიერ დაქირავებული დამოუკიდებელი ექსპერტის დასკვნა გვაქვს. ამიტომ სახელმწიფოს ექსპერტიზა და ოჯახის მიერ დამოუკიდებელი ექსპერტიზა თუ რაღაცაზე თან ხვდება, მე გარდაცვალებაზე მიანიშნებ. გარდაცვალების მიზეზები გასაგებია. ჩალეწვაზე იღებთ პასუხისგებლობას, რომ მას ალყაში მოქცეულ სახე ჩაულეწეს იმ ადამიანებმა, რომელსაც თქვენ უბიძგეთ ქუჩაში ძალადობისკენ ჟურნალისტებზე. კონკრეტულ ადგილებზე მოხდა კონკრეტული ექსცესები და იქ ადამიანებს მოვიდა ჩხუბი რამდენიმე ადგილას. მოვიდა ჩხუბი გულისხმობს რომ ორი მხარე ერთმანეთს ცემდა? მაგალითად, როდესაც ეგ სასამართლო პროცესები მიდიოდა, ერთ-ერთი თქვენი კოლეგა გამოდიოდა და ეგეც საინტერესო ჩვენებას აძლევდა, რომ ჩვენ გადავედით და მე იქ ხა კი შევიგინე, დედა შევაგინე და მე ნუ გამოიწიეს ჩემგან და ჩხუბი დაიწყეს და ეხა ადამიანი როცა ამბობს რომ ვიღაცას დედა შეაგინა ან ვიღაცას სამშობლოს მოღალატე ეძახა და იქ მე წარმოიშვა კონფლიქტური სიტუაცია და ჩხუბი მოხდა, რავი ხა თუ იმას მეკითხებით, კაი იქნებოდა თუ არა რომ ეგ ჩხუბები არ მოხდარიყო, კი კაი იქნებოდა, მაგრამ რახან მოხდა არა კონკრეტულად სადაც მოხდა ჩხუბები, ეგ მოხდა კონკრეტული ექსცესების გამო. თქვენი პასუხისგებლობა ამაში არ არის? არა. ის ხო არ შეიძლება ხამდენი ხო ვითვალისწინოთ რაღაცა ხონოთ ხო პატარა რემარკას გავაკეთებ და მე თქვენ გააგრძელეთ. ძალიან საინტერესო მონოლოგი იყო თქვენი. ეს არ იყო მონოლოგი, მე ვაჩვენე თქვენი გამოთქვამები და არ მოიცავდა ის ჩემს მოსაზრებას. ძალიან საინტერესო იყო ფაქტებს. ოღონდ მე მინდა რომ ჩვენმა მაყურებლებმა ერთ რაღაცას მიაქციონ ყურადღება, რომ ამხელავი ბლოკი მაგალითად TV იმედის დარბევაზე ჩემი ოპონენტის მიმართ არ მიუძღვნიათ, იმიტომ რომ ჟურნალისტების ასე ვთქვათ ინტერესის სფერო ეგ როგორც ჩანს არ არის. ეს ჩემი პატარა წარმოგენა არ გაქვთ რა მიკეთებია ჟურნალისტიკაში და წარმოგენა არ გეკითხებით თქვენ რა გიკეთებიათ. მე ვაფიქსირებ ეხლა ამ კონკრეტულ არაერთხელ მისაუბრია და არაერთხელ დამიწერია ჩემი მიმართ ეგ პრეტენზია გაჟღერდა 5 წუთიანი ეგეთივე ბლოკი ბატონი ბოკერიას მიმართ არ მოგიმზადებიათ, ბატონი ბოკერიას მიმართ როგორ არ დასასეთი მინიშნებები შეგიძლიათ თქვენ თვითონ გადაწყვეტოთ პატრიცემულო მაყურებლებო. ეხლა გისმენთ თქვენი კითხვები. მადლობა ნებართვისთვის. ხო, იმედთან დაკავშირებით ამ ძიმე ეპიზოდთან დაკავშირებით ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და კერძოდ წინა ხელისუფლების ისტორიაში, რომლის ნაწილიც მეც ვიყავი, უამრავჯერ მომიწია საფუძვლიანი, ზოგჯერ ტყუილმართალშერეული, მაგრამ ხშირად საფუძვლიანი 5 წუთიანი არა უფრო ვრცელი სინდა ამ დროს ვარაუდობ რომ ეს ამბავი არის მიმდინარე ამბავი. ანუ ეს ამბავი და ეს დარბევა რაც მოხდა არის მიმდინარე
კურსი ამ ხელისუფლების და ყველა მის სატელიტის და ეს არის ამ შემთხვევაში ალბათ განსხვავება მაგრამ რახან ეს თემა წამოიჭრა ბოლოში ვაპირებდი მეხსენებას ხო აქ თქვენ რაც აჩვენეთ ვიდეოს სახით აქ პირდაპირ მინიშნებაა ძალადობისკენ ბატონო ოპონენტო ხო პირდაპირ რომ სახით ხო არ უნდა გვეთრია როდესაც დიდ რაოდენობით ადამიანები იკრიბება და ორგანიზატორი ხარ და იქ არის აგრესიული განწყობა რამე ნიშნეთ რომელიც ჩემთვის მიუღებელია ცალკე აღებული მაგრამ შეიძლება იყოს სიტყვის თავისუფლების ნაწილი და იქ მოუწოდებ რომ ეხა 200 ვაშკაცით 400 მივემართოთ ვიღაცის ოფისისკენ და იქამდე მოუწოდებ რომ სახით სათრევი არიან ესენი არიან ტრები საქართველოს და მე იქ მასობრივად ხდება ძალადობა ორგანიზატორის პასუხისმგებლობა დგება ავტომატურად არა მარტო საქართველოში უნდა იყოს ასე არ არის არამედ ყველა თავისუფალ ქვეყანაში სადაც სიტყვის თავისუფლება ყველანაირი ექსტრემისტის დაცული არის მაქსიმალურად ამიტომ ამ პასუხისმგებლობის გაქცევა არ ვიცი როგორ უნდა მოხერხდეს მე მიჭირს ანუ მთელი ამბავი ჩემზე ვრცელდება თუ თქვენზეც ყველაზე უნდა ვრცელდებოდეს ამ შემთხვევაში ამაზე იყოს საუბარი გასაგებია ანუ ოპოზიციის მხრიდან გაჟღერებული რომ ეს მთავრობა უნდა დავამხოთ პარლამენტში უნდა შევიდეთ და მე იქ შტურმი რომ მოდის თქვენზე უნდა გავრცელდეს მაშინ მაგისი პასუხისმგებლობა თუ მოხდება ძალადობა ამ შედეგად პასუხისმგებლობა პოლიტიკური პასუხისმგებლობა დასაჭერია მთელი ოპოზიციური ფლანგი პოლიტიკური არა ეგ სხვა დისკუსია არის თუ არა ეს ლეგიტიმური და კონსტიტუციური იგივე კრიტერიუმია, რაც თქვენ ჩემი მართ გამოიყენებთ. თუ მაგ კრიტერიუმს მიუყვებით, მთელი ოპოზიციური ლიდერშიპი დასაჭერია. მეტი აღარ შეგაწყვეტინებთ თქვენ. ძალიან კაი პირობას გაძლევთ. არ არის ზუსტი ანალოგია, თუმცა დიახ, თუ დიდ რაოდენობით ადამიანს კრიბავდა ორგანიზატორი ხარ აქციის, როგორც თქვენ იყავით აქ და ეს ჯგუფი მთელი, თუ ამ აქციის წინ პირდაპირ იძახი რომ ძალადობა გამართლებულია, თქვენ ეს ნათქვამი გაქვთ მერეც რომ ვიძალადებთ კი არა დედას უტირებთ. ანუ კონტექსტს ათამაშებდით და ეხლა აქ ესე არ გამოგივლენიათ ამ ფორმით. თუმცა შინაარსი იგივე იყო. და ამ ვიდეოში რაცა ჩვენეს ძალიან კაფეოა, ხო? თქვენი მოწოდება, ანუ რა გგონიათ სწორი. და ამიტომ სად გაურბიხარ პასუხობას არ მესმის. ხალხის შეკრიბეთ, თქვით რომ ამ ხალხის ძალადობა არის მორალურად გამართლებული კი არა, აუცილებელი ქვეყნისთვის და ზნეობის დაცვისთვის, რაც არის თქვენი მოტო. და მე მოყვა ამას მასობრივი ძალადობა. მათ შორის ძალადობა არა ის რომ რაც თქვენი ჩემი აზრით ისეთი ფარისეულური ხაზია, რომ იცი რა ვიღაც ჯგუფებმა რაც უნდა ისაკეთონ თავისთან, ქუჩაში ნუ გამოდიან, ნუ გვაღიზიარებენ პროპაგანდას ნუ ეწევიან. არა, ოფისში იყვნენ და იქ მიუვარდით და ეს მივარდნის მოწოდება გააკეთეთ ლიდერებმა. ამის ვიდეოც არსებობს. ხო? ამაზე აქ საუბარი და სხვა შორის მე ამის გაგრძელება იყო ხო იქ საბედნიეროდ ასეთ ტრაგიკული ეპიზოდები არ იყო რომელსაც შემდეგ რა ვერსიაც არ უნდა იყოს ასეთი მძიმე დაზიანების მქონე ადამიანის მერე სიკვდილი მოყვა ლაშქარავას მე უგულისხმობ სხვაგან რო წავიდნენ სადღაც ეს ადამიანთა ჯგუფი რომლებიც საკუთარ პოზიციას გამოხატავდნენ ხო ძალადობის წინააღმდეგ ან რომელიმე უმცირესობას ეკუთვნოდნენ და არა კეთილი არა კეთილი ამბავი არა თქვენ დაიწყეთ უკაცრავად მე არ მომიხდენ მე ვაპირებდი დროშის ჩატევას ფორმატის მიხედვით და იქ სადღაც შორს კერძო ტერიტორიაზე იქ მიუვარდნენ აი ამ ჩემი ოპონენტის ჯგუფი მათი ლიდერობით ხო იქაც იგივე იყო იქ შეუვარდნენ პოლიცია მიაცილა თან შეუვარდნენ მოარბიეს იქ არავინ არ იყო თან დაიწაცეს იმათი ნივთები მოიპარეს ეს ყველაფერი საჯაროდ ხდება ხო და ეხა ამ ფონზე თქვა რომ მე პასუხისმგებლობას არ ვაგებ ამაზე არ ვიცი მაგას ქვია პასუხისმგებლობა გაქცევა მე ვთვლი რომ თუ მე დავაორგანიზებ აქციას და ვიტყვი რომ აი ამათი სახითრევა არის და ძალადობა გამართლებული და მე ეს მასობრივად მოხდება მორალურადაც პასუხს ვაგებ და სამართლებრივადაც რაც შეეხება და ეს მნიშვნელოვანი ნიუანსია რომ ჟურნალისტები გამოწვევად იქცეოდნენ ჯერდი ეს ძალიან ისეთ რაღაცა გამოწვევად მოქცევის გამო ეს ძალადობა აი რანაირად რომ ყოფილიყო მე ვერცეთ ხა იქ უამრავი კამერა იყო და მასალა არის ზღვა სადმე რო გვენახა ამბავი ესენი გამომწვევ საქციელს ეძახიან იმას თუ კითხვასო იმ სარედაქციო პოზიციიდან რაც მათთვის მიუღებელია ეგეთ კითხვებს მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში მისვავდნენ უამრავს ეხლაც და ეხლა რამენაირად გაამართლებს ან თუ როცა მომხდარა ესეთი რამენაირად ამართლებს არა ეს არის დიდი გამოწვევა ჟურნალისტებს ახალგაზრდა გოგოებს ქალებს და კაცებს რომლებიც ნამდვილად აღარ გამომწვევად არ იქცეოდნენ და ვერც თავრობა არა გეთახმებით რა ყოფილიყო რომ ყოფილიყო ვინმე აზრი ამ თემაში ჩემი რამე პასუხი გულისხმება თუ არა მაქვს უფლება რომ გავცე ბატონ გიზას ისმენთ და ამით მინდა რომ ამოვწუროთ 5 ივლისის თემა იმიტომ რომ მგონია რომ ეს ცალკე საერთოდ საკითხი არის კი ბატონო შეგეძლოთ მაგაზე დაგეძახეთ და მაგაზეც ვიდებატებდი სიამონებით ამაზე შემიძლია სხვათა შორის თქვენი სურვილის შემთხვევაში ჰართოქის ფორმატში გავაკეთოთ ინტერვიუ წინადადება მაქვს ძალიან ჩემი ოპონენტის დამეთანხმოს ჩვენ გვაქვს ეგ ნაწილი
ხო, თქვენ გავწაწილეთ, სადაც კითხვა შეიძლება დაუთმოთ. ანუ შემიძლია წინასწარ პირობა უთხრა ოპონენტს, რომ მაგ თემაზე ვაპირებდი ცოტა განსხვავებული კუთხით, მაგრამ ანუ იქაც გვექნება საშუალება ურთიერთგაცვლის აზრების. პატარა რემარკას გავაკეთებ მაშინ და დავასრულოთ რა. ანუ პირველი, ეგ არ იყო კითხვების თემა ჟურნალისტების მხრიდან, როცა ერთი თვე მაგ ღონისძიების ბეიჯით სიხარ ეთერში და საინფორმაციო იდეოლოგიურ გაპროებას აკეთებ, ეგ არის ნორმალური, არ არის ტყუილი ჩვეულებრივად კადრები. არა, რომც იყოს მე რა. რომც იყო არ არის ლექსიკონი. აი ხა ლაპარაკ მაწყვეტი ვინც ცემეს იქ. ანუ უნდა ჩავაკეთეთ იმ მდგომარეობაში რომ მე თქვას რომ დამჩაგრეს და არათანაბრად მომეცნენო. მე არ მაწყობს ეს. საერთოდ ლაპარაკის საშუალება თუ მექნება ხო? და ფაქტ-ჩეკის ეპიზოდში ვისაუბრებ მაშინ. კი ბატონო, აი ეს ახალგაზრდა რა ამბებით დაემართა, აი ამ კონკრეტულ ახალგაზრდას. ეგ არის ძალიან კაი მაგალითი იმისი, რატო მოხდა ეგ კონკრეტული ეპიზოდები. აი ეს ადამიანი წვერავა იდგა ჩვენთან, როდესაც სიტყვით გამოვდიოდით, მიკროფონი როცა მეჭირა, ეს ადამიანი იყო გვერდით. იქ რო ჯვარი აღმართეთ, ეპისკოპოსი ატარებდა ამ ჯვარის კურთხევის ცერემონიალს. ეს იქ რო დადგა, არ ვიცი თვითონ დაადასტურებს თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ჩანაწერები არის, უთხარით რომ ხალხი არის გაღიზიანებული, აი ეგ დადექი. ორგანიზატორები ვინც იყო დაუყენეთ და ამის იქით არ გამოხვიდე, ესენი უზრუნველყოფენ შენ უსაფრთხოებას. ეს ტიპი ჩამოხდა იქიდან, მიუვარდა ეპისკოპოსი რომ ამას კურთხევის რიტუალს ატარებდა. და ხალხი რომ გაიწია ამაზე. იქ ის კადრებიც არსებობს რომ მე მიკროფონში ყვირევა რომ ხალხო არ დაარტყათ, არ ცემოთ, ეს ტიპი შეითრიეს შიგნით და მე ბერები რომ გადაეფარნენ ამ ადამიანს, იმიტომ გადარჩა, მაგრამ რატომ მოხდა იცი? ისეთ ადგილას, ისეთ რაღაცით რომ შეუვარდა მიკროფონით რომ ხალხმა ეგ ვერ მიიღო და მთელი ამ მსჯელობის საკითხი არის როგორ იცი რომ თითქოს მან ჟურნალისტები იყვნენ უბრალოდ გასაშუქებლად. ეგ ჟურნალისტები, აი ეს ჟურნალისტები და ეს ტიპიც, ვისაც გაჩვენებენ ეკრანზე, ხო? ჩვეულებრივად მონაწილეობდნენ იმ პრაიდის, როგორც საორგანიზაციო, ისე იდეოლოგიური ორგანიზების საქმეში. ამიტომ ხალხის წყრომა და ხალხის აგრესია მაგათ მიმართ იყო აბსოლუტურად გასაგები და წესით მაგათ ხელმძღვანელობას სანამ მაგათ ეგრეთ დავალებებს აძლევდა იქ რა დავალებებიც გამოუშვეს 9 ჯერ უნდა დაფიქრებულიყო, მაგრამ მაგათ ხელმძღვანელობას ფეხზე ეკიდა მაგათი უსაფრთხოება. ეგ არის პატარა რემარკაც არისო. არის პატარა რემარკა, მაგრამ არ თქვენ მოგცეს პატარა დრო. კაი, გადავიდეთ ხა ძირითად თემაზე. კი ბატონო, მაგას ვაპირებ, მაგრამ რატი წვერავასთან დაკავშირებით, ჩვენ აუცილებლად მოგასმენებთ წვერავას ვერსიასაც და ასევე მაყურებელმა თავად განსაჯოს ბატონი მახარაძის მოყვანილი მიზეზები ამართლებს თუ არა იმ ქმედებას. გადაღებულია ეს ყველაფერი თვითონ რაც აღიარებითი ჩვენება საჯარო აქციაზე არ მოგეწონა რომ ვიღაცასთან მიკროფონით მივიდაო და ამის გამო გამართლებული იყო ეს შაქოლა და კიდე კაი უარეს უზავდნენ რომ მაგას ქვია ძალადობისკენ მოწოდება ანუ მე ეხლა 2 წუთის წინ თქვი რომ მიკროფონში ყვიროდი რომ არც ემოთ მეთქი და ეგ არ არის არ გეტყვით რა არის ანუ მიკროფონში ყვირი ხარ რომ არც ემო ოღონდ მე იძახი რომ გამართლებული იყო ეს მისი საქციელის გამო ხალხის ეგ რეაქცია გასაგებია ჩემთვის სრულად და მორალურად მე მაგას არც ვემიჯნები და არც გულის ზუსტად აი მაგაშია საქმე კი მაგაშია საქმე მაგრამ აღნიშნულობა იქ რომ როცემდე რომ იცოდი რომ გაათრიეს იქ რომ ზდილობისთვის თუ არ ვიცი შემდგომ საფრთხეულად იძახე რომ არ შეიძლება მაგიტომაც გადარჩა როგორც აქ იძახი შეიძლება მაგიტომაც გადარჩა აქ არის რომ აქაც რასაც იძახი რომ იქნებ სახით უკაცრავ საფრთხის შემცველი გარემო იყო კი და მათ შორის ოპონენტები მე ვიქნები რა სახით სატრევები ხომ არ არიანო რო იძახი ეგ არის ხო ანუ ცნობილი ტესტია ხო დახვრულ კინოთეატრში ხანძარიაო ტყვილ არ უნდა იყო რომ ხალხი ერთმანეთს გადათილაოს რომც პირდაპირ არ მოუწოდო ან ირიბად და თქვენ ამ შემთხვევაში პირდაპირ იძახით რომ ეს გამართლებულია სწორია 1000 ჯერ გაქვთ ნათქვამი რომ კიდევ ვიძალადებთ ამიტომ ვერ გაიქცევით მაგ პასუხისგებლობას და დღევანდელი პასუხებიც რომელიც ფორმით უფრო ცივილიზებული არის შინაარსით იგივეა პატიცემულ ოპონენტო მაგრამ ამ თემას დაუბრუნდებით ისევ ძალიან ბევრი დრო დაუბრუნდეთ აუცილებლად კი ბატონო ინფორმაცია რაც გვაქვს ამოვწურო და 1 წუთიღა უნდა წავიღო მე და ამის შემდეგ მე აღარ ჩავერევი ამ დისკუსიაში საერთოდ აღარ ჩავერევი და ფორმატიც ისე გადავანაწილეთ რომ იქ მოდერირება ასე ვთქვათ მხოლოდ დროის კონტროლში აისახება ჩემი მე არ შემოვარ შინაარსში მანამდე მინდა ვთქვა რომ ზუსტად ამ თემის გამო ზურა ცხადია ჩემთვის არ იყო მარტივი რომ თქვენთვის ეს ასე ვთქვათ ამ დებატებში მომეწვიეთ მაგრამ ვაფასებ იმას რომ მოხვედით
და რაც შეეხება იმას, როცა ვამბობ, რომ არ იყო მარტივი რომ მომეწვიეთ, მე მქონდა კონკრეტული მიზეზები, იმის გამო, რის გამოც მოგიწვიეთ და ამაზეც ვისაუბრებ, მაგრამ მანამდე მინდა თქვა ჩემი კოლეგების გასაგონად, რომ მეთა ნაწილშიც ჩემთვის სრულად გასაგები ბრაზი გამოიწვია, ჩემს დებატებში თქვენმა ხილვამ, რომ არსებობს მიზეზები, რომლის გამოც მგონია, რომ ასეთ ფორმატებში ზურა მახარაძეს უნდა ესაუბრო. მაგალითად, პირველი, ასე ვთქვათ, ჩემთვის ყველაზე უმთავრესი მიზეზი არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ არსებობს დოკუმენტირებული მტკიცებულებების მთელი წყობა, რაც ქრონოლოგიურად თქვენივე სიტყვებით ადასტურებს თავდასხმის მიზანსაც, ძალადობის შესახებ მოწოდებებსაც, ორგანიზებულ ქმედებასაც, საქართველოს მთავრობამ უშუალოდ თქვენთვის და თქვენი, ასე ვთქვათ, თანაგუნდელებისთვის ამ საქმესთან დაკავშირებით არ შექმნა არანაირი სისხლის სამართლებრივი პრობლემები. მეორე, ამის შემდეგ თქვენ არათუ, ასე ვთქვათ, სამართალთან დაკავშირებული ასე ვთქვათ, გამოწვევები არ დაგიდგათ, არამედ უფრო მეტად გაფართოვდით კიდეც, განავითარეთ აქედან რამდენიმე თვეში თქვენი პარტიული ინფრასტრუქტურა, ეს მოიცავდა 60-ზე მეტი ოფისის გახდის მცდელობას, ამის დეტალებში არ შევალით შექმნილი წინაღობები ადგილობრივიდან რა იყო. შემდეგ კიდევ ერთი მიზეზი ის არის, რომ თქვენ ხართ ის იშვიათია პოლიტიკოსი, რომელიც ასე ვთქვათ, საქართველოს მიმართ ცხადად, ნათლად, დემონსტრაციულად მწვრულად განწყობილ ქვეყანაში რუსეთში დადის და მგონია, რომ ამაზეც ასე ვთქვათ, შესაბამისი მიზეზი არის, რომ ასეთ ფორმატებში მონაწილეობდეთ და ასევე ერთ-ერთი მიზეზი არის, რომ თქვენ ქმნით ისეთ არხს, რომელიც თავისი შინაარსით მოიცავს პრორუსულ ნარატივებს, არის ცალსახად ანტიდასავლური, რაც ასე ვთქვათ, რაღაცნაირად არა, ძალიან შინაარსობრივად მოდის წინააღმდეგობაში ევროინტეგრაციის იდეასთან და ასევე ასე ვთქვათ, დღეს უკვე მოვლენებიდან წლების შემდეგ თქვენ უკვე ფორმალურ პოლიტიკაშიც ხართ, ახლა უკვე თქვენი პოლიტიკური პარტიითა და უკვე თბილისის მერობის ამბიციებით, რაც უკვე არის, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად არის პოლიტიკური თანამდებობა. ბოლოს ვიტყვი, რომ ეს არ არის სული მიზეზები, უფრო მეტიც არის, მაგრამ აღარ გავწელავ ამ საუბარს და სწორედ ამიტომ ამჯერად მაინც მინდა, რომ შეეძლოს მაყურებელს თქვენი ხილვა და მოსმენა ისეთ გარემოში, სადაც გაგიწევენ პოლიტიკურ ოპონირებას, ასე რომ დავიწყოთ მოდით დებატები ამოწუროთ ამით 5 ივლისზე საუბარი და დავიწყოთ დებატები დათქმულ საკითხზე. მოკლედ ამ დებატებში არის აკრძალული არანორმატიული შეურაცხყოფელი ლექსიკა და თქვენთვის განკუთვნილი დრო იქნება თანაბად რეგლამენტირებული სამართლიანობის დაცვის მიზნით. ჩვენ მთავარი სადებატო საკითხი არის საქართველოს ეროვნული უსაფრთხოება რუსეთის მტრული პოლიტიკის კონტექსტში და თავდაპირველად მე თქვენ გაგძლევთ 5 წუთს იმისთვის, რომ თქვენ ძირითადი ხედვა ჩამოაყალიბოთ ამ საკითხზე და ცხადად და გარკვევით გითხარით, რა მიგაჩნიათ ქვეყნის უსაფრთხოების კრიტიკულ გამოწვევას და რა როლი აქვს ამაში მტრულად განწყობილ მეზობელ ქვეყანას და მოდით დავიწყოთ ზურა მახარაძის 5 წუთით გისმენთ. შეგვიძლია გიგად დავიწყოთ ეს ხო არის რაღაც ბრალდებლის პოზიციაში და წამოაყენოს ჯერ თავისი ესე ვთქვათ დრო უკვე ჩაერთო ვისმენთ თქვენს პოზიციას. აი კი ბატონო. როგორც წესი ჩვენ მიმართ როდესაც პრეტენზიები დგება ხოლმე მაგ კუთხით მოწინააღმდეგე მხარე თვითონ იგონებს რაღაცა პოზიციას, რომელიც ჩვენ გვაქვს და მე იმას უტევს ხოლმე. რეალურად ჩვენი პოზიცია რუსეთთან ურთიერთობის კუთხით გამოიყურება შემდეგნაირად. პირველი, უკრაინის მოვლენებმა ძალიან ნათლად აჩვენა, რომ იგივე დილემა ძალიან მალე დაგვიდგება ჩვენც. ანუ რანაირი ულტიმატუმითაც თავის დროზე მიადგნენ უკრაინას, მსგავსი ულტიმატუმის გაჟღერება აუცილებლად ყოველ მიზეზს გარეშე მოხდება ჩვენ მიმართთ. ულტიმატუმი გამოიყურება ესე, თქვენ ნატოში ინტეგრაცია რო გიწერიათ, როგორც უკრაინას ეწერა და უწერია თავის კონსტიტუციაში. მაგას აგრძელებთ და ჩვენ ჩვენთვის, ანუ რუსეთისთვის პრობლემატურ თემას სამხედრო ძალით, ინტერვენციით და ომით ვაგვარებთ, თუ მაგ თემაზე შეგვიძლია დიპლომატიური კუთხით ვისაუბროთ. ეგ იქნება დილემა. და ჩვენი პასუხი მაგაზე არის, რომ ყველა ვარიანტში აქ არსებობს ორი პასუხი, რაც შეიძლება ჩვენი მხრიდან მაგაზე გაეცეს. აი, რაც არ უნდა ფუთო აქეთ იქიდან, პასუხი არის ორნაირი. ერთი პასუხი არის აი კოლექტიური მეორე ფლანგის, რომელიც გამოიყურება იმაზე, რომ აი ეგეთი ულტიმატუმია, იარაღის ლულის ქვეშ რო დადგება ჩვენ მიმართ
იქიდან იქნება, ან ჩვენი მხრიდან უნდა იყოს, ვაგინოთ დედა, რუსეთის დროშას იმას ვქნათ, რა ქვია, Z იმას ვქნათ და ვიყოთ იმის იმედზე, რომ დასავლეთი ჩვენ მაგაში ისე დაგვიდგება გვერდით, რომ მაგ სამხედრო კონფლიქტში ჩვენ გამოვალთ პლუსში. ეგ ერთი ვარიანტია, მეორე ვარიანტია, რასაც ჩვენ ვამბობთ, რომ მან უნდა აუცილებლად ვცადოთ დიპლომატიის გზა. ეგ დიპლომატიის გზა წარმატებით დასრულდება თუ წარუმატებლად, მე არ ვიცი, არანაირი 100%-იანი გარანტიები არ მაქვს და აუცილებლად ვიცი, რომ მეორე მხრიდან იქნება იგი კითხვები, რომ აი რო არ დაგელაპარაკოთ, რო არ გამოვიდეს, რო გადაგაგდოთ და რაღაცა, გასაგებია, მაშინ მაინც იქნება ომი და ეგ ომი თუ იქნება, არ ვიცი, ხა ეს დანარჩენი აქ დამსწრეები როგორ უყურებენ, მაგრამ მე არაერთხელ მაქვს დაფიქსირებული, რომ მაგ ომში საქართველოს მხარეს წავალ, როგორც გავლილი მაქვს რეზერვი და რიგითად ვიომებ, იმიტომ რომ თუ დიპლომატიურად მაგ ომის არიდება არ გამოვა, მაშინ უნდა იომო, მაგრამ ომის შემთხვევაშიც კი შენ თუ მანამდე ცდილობდი, რომ იმისი დემონსტრაცია მოგეხდინა, რომ მე ვცდილობ მოლაპარაკებების გზა ავირჩიო და არა შენთან კონფრონტაციის, შენ მაგ სიტუაციაში ბევრად უფრო მომგებიან პოზიციაში ხარ, ვიდრე იმ ალტერნატივაში, რომელსაც მეორე მხარე გვთავაზობს. ეგ არის ჩვენი ზოგადი ხედვა. დანარჩენი უკვე ნიუანსები. რა თქმა უნდა, შეიძლება ეგ ჩავშალოთ, მაგრამ ზოგადი ხედვა არის ეგ. საქართველოსთვის წითელი ხაზი არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, რომ საქართველო როგორც სახელმწიფო გადარჩეს. რუსებისთვის თუ არის წითელი ხაზი საქართველოს ნატოში ინტეგრაცია, რომელიც ისედაც არ გვაქვს, ფაქტია. მაშინ ჩვენ შეგვიძლია ეგ როგორც კომპრომისი დავთმოთ იმისთვის, რომ აქ რაღაცა პერიოდი იგივე არ მოხდეს, რაც მოხდა უკრაინაში. კითხვაზე ჩვენი დასავლელი პარტნიორები როგორ აღიქვავენ მაგას, ეგ ხო არ იქნება რაღაც საქართველოს გარიყვა იზოლაცია და ასე შემდეგ. მაგაზე მაქვს მარტივი პასუხი. თუ ჩვენი დასავლელი პარტნიორები ვერ უზრუნველყოფენ, რომ საქართველოზე თავდასხმა, მათზე თავდასხმა, ანუ საქართველოსთან ომი ნიშნავს ევროპასთან და ამერიკასთან ომს, მაგას ქვია მოკავშირე ომში. მაშინ ჩვენ რო ვცდილობთ დიპლომატიით უსაფრთხოების რაღაცა ვარიანტების მონახვას, მაგაზე მათი მხრიდან ჩვენ მიმართ რამე პრეტენზიების წამოყენება და აგრესია იქნება არალოგიკური. ან მაშინ უსაფრთხოების გარანტიები უნდა მოგცენ და კი ბატონო და რახან ვერ გვაძლევენ, არც მაგათ უნდა გაუსწრეთ გული, რომ ჩვენ ვცდილობთ პატარა საქართველოს რაღაცა თავის უსაფრთხოების ვარიანტები მონახოს. ეგ არის ჩვენი ზოგადი პოზიცია. დიდი მადლობა. გესმენთ ბატონო გიგა. ჩვენი ეროვნული ამოცანა ამ ისტორიულ მომენტში, როცა 30 წლის წინ მრავალწლიანი საბჭოთა ლენინურ-სტალინური რუსეთის ტირანია დაემხო და დამოუკიდებლობა აგვიდგინეთ, არის სამწუხაროდ კვლავ გამოწვევარი, რომ დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი და სახელმწიფოებრიობა შევინარჩუნოთ. ეს არის აბსოლუტური ამოცანა. მეორე ამოცანა ამასთან დაკავშირებული არის, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ კიდევ მსხვერპლი, შემდგომი აგრესია მტრისგან, ისედაც ბევრი მსხვერპლი გვაქვს გაღებული ამ საქმისთვის, ანუ ყველაფერი გავაკეთოთ ამის გასანეტრებლად ან შესამცირებლად. ოღონდ ჩვენი დღევანდელი მთავრობა და ყველა მათი თანამოაზრე, როგორც დღევანდელი ჩემი ოპონენტი არის ამ საკითხში, მეორე საკითხს იყენებს პირველის წინააღმდეგ de facto. ანუ ვიძახთ, რომ ეს საფრთხე იმხელაა და იმდენად შანსი არ გვაქვს, რომ რაღაცა პირველის უნდა დავთმოთ. რაც მორალური და პრინციპულად მიუღებელია, არაფერი იმაზე ძვირფასი ვიდრე რეალური დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი და ვასალობაზე და სატელიტობაზე უარის თქმა არ არის. და მეორე, თან ჩვენივე გამოცდილება და ზოგადი გამოცდილება გვარნახობს, რომ როგორც კი სუვერენიტეტის ნაწილს არსებითად თმობ, ბევრად უფრო დიდ მსხვერპლს გაიღებ შემდეგ. ბევრად უფრო დიდ ჯოჯოხეთს მოიწყო. ეხლა თავარი ამბავი რაც ეხლა ჩემ ოპონენტმა, ჩემთვის არამოულოდნელად აქაც ახსენა, თან პირდაპირ ხისტად. ანუ იქნება არის შანსი, რომ ჩვენ მტერთან ხო პირველად უნდა ვთქვათ, ვინ არის ეს მტერი, ხო 1000 საფრთხე არსებობს, კონკრეტული მტერი ჩვენი მყისიერი არის რუსეთი. იქნება არის შანსი, რომ რუსეთთან ისე დაულაგდეთ, რომ ჩვენ სახელმწიფოებრიობა გქონდეს და დამოუკიდებლობა გქონდეს და ის არ გვერჩოდეს და ავიცილოთ თავიდან რომ ბუნებრივია, ყველა ნორმალურ ადამიანს ეს უნდა. და დაბალ ინფორმირებულ ადამიანს შეიძლება ეგონოს, რომ ეს რეალისტურია. ოღონდ აქ არის მთავარი სიცრუე. რუსეთის პოლიტიკური კლასის არ მარტო ეხანდელი პუტინის ამ ჯალათის, არამედ მთლიან დოქტრინა არის უარყოფა მეზობლების სახელმწიფოებრიობის როგორც ასეთის. მათი ამოცანაა საბჭოთა იმპერიის აღდგენა და ამისთვის ავტომატურად მიუღებელი არის წარმატებული სახელმწიფოებრიობა.
ნატოსთან დაკავშირებით ნატოს გაფართოება კი არ არის მიზეზი მათი აგრესიის. ნატოს გაფართოების წინამდეგი არიან, იმიტომ რომ ის ზღუდავს მათ აგრესიას, რომელიც იქამდეც იყო. ჩვენი ისტორიის მაგალითები 90-იანამდე დაწყებული, როცა ნატოს გაფართოება ამ რეგიონში დღის წესრიგში კი არა, გასაგონადაც არ არსებობდა. მაშინ მოგვიწყეს გენოციდი და მაშინ მოგვიწყეს ეთნიკური წმენდა პირველად. როცა შევარანძემ ჩააბარა ქვეყანა კაპიტულაციის სახით, მათთვის სასურველი რეზიდენტი დანიშნა ყველა თანამდებობაზე ძალოვანზე. დსთ-ში შევიდა ნატო მოხსნილი, საერთოდ არ არსებობდა მაშინ. ერთ წელიწადში მის აფეთქებას ცდილობდნენ. უკრაინის მაგალითი მოიყვანა ჩემმა ოპონენტმა. იანუკოვიჩმა კონსტიტუციაში ჩაწერა უბრალოდ უკრაინულ ხალხმა ნეიტრალიტეტი ნატოზე უარი, ისე როგორც მოლდოვამ. ბაზა გაუგრძელა უკრაინას, სამხედრო ბაზა სევასტოპოლის გადიოდა და უპრობლემოდ გაუგრძელა. ენერგეტიკაშიც ყველაფერი მიცა. ყველა უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხში დაუთმო. და რა მოთხოვა რუსეთმა და რა იძულა გაეკეთებინა იანუკოვიჩს, რის გამოც მე აჯანყდა ხალხი. ევროპაში თავისუფლად სიარული არ შეიძლებაო და თავისუფალი ვაჭრობაო. წევრობაც კი არ განიხილებოდა ევროკავშირის და მაშინ ამბოხდა უკრაინელი ხალხი. იქამდე დაუთმეს სევასტოპოლის ბაზის ამბავიც გაუთარეს. ნატოზეც დათანხმდნენ კონსტიტუციაში, მაგრამ ნახეს რომ ზღვარი არა აქვს. სახელმწიფოებრიობას გართმევს, ანუ დამოუკიდებელ არსებობას, სუვერენიტეტს რო ვერ მიიღებს გადაწყვეტილებს. მაშინ ამბოხდნენ და ამას მოყვა ომი და არა პირიქით. მოლდოვაში კომუნისტები იყვნენ, რა ანტირუსები. კომუნისტური პარტია იყო. ნეიტრალიტეტი ჩაწერეს კონსტიტუციაში. რამე რუსეთმა დათმო, დღესდღეობით ოკუპირებული აქვს დღესაც და მუდმივად აგრესიის ქვეშ ხავს პოლიტიკური და სამხედრო მარტო იმიტომ არ განუხორციელებია, რომ იქ უკრაინაა შუაში. და ეს უშლის ხელს ეხლა ყოველ შემთხვევაში. ამიტომ ეგ არის სიცრუე. ამიტომ უნდა ამოვიდეთ იქიდან, რომ ამ ისტორიის ეტაპზე მომავალში არ ვიცი რა იქნება. ეგ ვარიანტი არ გვაქვს. თორე რო იყოს კი ბატონო. ამიტომ უნდა გამოვიდეთ იქიდან, რომ ყავს წელი, რომელსაც უნდა ჩვენი განადგურება. როგორ იქცევი ამ დროს? როგორ ამცირებ ამ საფრთხეს, რომ დაგესხას თავს, იმიტომ რომ ეგ გამოცანა, რომ არ გარისკოს, რომ სხვა არ მოგიწიოს. ამისთვის გჭირდება სამი რამე. უბრალოდ რა გიზდის რისკებს. თუ სუსტი ხარ, ჯარი არ ყავს, ან ჯარი ყავს, მაგრამ რესურს არ ახარჯავ და დღეს მაგ დღეში ვარ თელ რეგიონში. 1000 გზის ამ თავრობის წყალობით სრული კატასტროფა გვაქვს, რესურს არ აწვიან ჯარს. თუ ხარ იზოლირებული და მტერმა იცის, რომ შენ თუ თავს დაგესხება, არა თუ ალიანსის წევრი არ ხარ, ნატოსი რაც გვინდა და სადაც ბარიერებია დღეს, მაგრამ უნდა მივახციოთ მომავალში მაინც. მაგრამ მოკავშირეც არ აყავს, რომელიც მასთან არა თუ ომს არ დაუწყებს, ეგ არის რაც გვინდა ეგეთი ალიანსის წევრი ვიყოთ. ამერიკასთან მქონდეს სამხედრო პოლიტიკური ალიანსი ეგეთი გვინდა. მაგრამ არა თუ ეგ არა ხარ, ისეთ იზოლირებული ხარ, რომ პრობლემაც კი არ შეექმნება არავის, ანუ მარტო ხარ და მესამე რაც ჩვენ კონტექსტში ყველაზე მთავარია. თუ ის ხედავს, რომ ქვეყნის შიგნით არსებობენ ძალები მთავრობაში ეხლა ჩვენთან, ან საზოგადოებაში, ან მათ სატელიტებში, რომლებიც მუდმივად ამ სიგნალებს აგზავნიან, რომ თუ დაგიპყრობს, აქ დასაყრდენი ექნება. აი ვინც ლაპარაკობს მულტიპოლარულობაზე, ვინც განადიდებს მტერს, ან მის სიძლიერეს, ვინც ყველას ერთ სურათში დღაბნის, რომ არსად მოკავშირე არსებობს, ყველა მტერია, ყველა ერთ და იგივე საფრთხეა. იქ გახსნილება ევროპა დამთავრებულია. ანუ რომ შეგაგუოს ვასალობას. ეგ არის მათთვის უკრაინაში ერთ-ერთი ფაქტორი, რის გამოც დაესხნენ თავს, ერთ-ერთი იყო, რომ პრორუსული პოლიტიკოსები და აი ეს მულტივექტორები ეუბნებოდნენ, რომ აქ აი ეს დასავლეთი არ უნდათ, აქ ერთმორწმუნე რუსეთთან შეერწყმებიან. ამიტომ ყველაფერი უნდა პირიქით. თავდაცვითი ნახტომისებური ზრდა. იზოლაციიდან გამოსვლა და რაც შეიძლება მაქსიმალური ალიანსების, სტრატეგიულის და ტაქტიკურის რეგიონში დამყარება და განეიტრალება კონსტიტუციური ზომებით ყველა რუსეთის მოკავშირის ქვეყნის შიგნით. გულისხმობ კონსტიტუციურ ზომებს. ან დევნა, სადაც საფუძველია, ან მორალური იზოლაცია და ოსტრაკიზება. მადლობა. ახლა ჩვენ გადავთ უკვე ღია დისკუსიის რეჟიმში. ეს იმას ნიშნავს, რომ თავდაპირველად ზურამ ახარაძეს მივცემთ 10 წუთიან უპირატესობას, რომ ღია დისკუსიის რეჟიმში თქვენი უპირატესობით წარმართოთ დისკუსია, ანუ თუ გქონდათ მონიშნული ან დაიმახსოვრეთ. ხო, ანუ საწინააღმდეგო აზრი, შეგვიძლია თქვა, იკამათოთ ამ საკითხზე, შემდეგ უკვე ბატონ ბოკერიას მიეცემა ამათ წუთიანი უპირატესობით გამოყენების შესაძლებლობა. ზურა თუ ხართ მზად დროის ათვლასაც დავიწყებ. უკრაინის მაგალითი ძალიან კაი მაგალითია სინამდვილეში. სანამ იყო იქ იანუკოვიჩი, რომელიც ატარებდა იმ პოლიტიკას, რომელსაც მე ვამბობ, ყირიმი იყო უკრაინის, დონბასი იყო უკრაინის. რატო დაამხეს იანუკოვიჩი? ანუ უკრაინის რატო დაამხეს იანუკოვიჩი? რის გამო? უკრაინის შიდა სიტუაციის აღწერას ვახორციელებ, ხა ძალიან ხშირად არ გამაწყვეტია. პატარცემლო ოპონენტი. ანუ კითხვას თუ არ დავასრულებ. კითხვას თუ არ დავასრულებ, არ გამომერეკე. გავიგე, მაგრამ კითხვას თუ არ დავასრულებ, კითხვა ხო უნდა ჩამოაყალიბო? კი ბატონო, მე მეგონა რომ უკვე თქვი რომ მაგის გამოქნესო. ფაქტოლოგია არის ეგეთი. სანამ იანუკოვიჩი ატარებდა მაგ პოლიტიკას, მანამდე უკრაინა იყო ტერიტორიული მთლიანობის პირობებში და არ ქონდა ომი. რო დაამხეს იანუკოვიჩი შიგნით თქვენი იდეოლოგიის მქონე ხალხმა,
მაგის შედეგად მე რუსეთმა გაააქტიურა იქ თავის სეპარატისტები, თვითონაც მოახდინა ინტერვენცია, მოახდინა ყირიმის ანექსია და ეხლა მე კიდე დამატებითი შეჭრა. ანუ მან საერთოდ ჯერ შეფასებაში არ შედევარ, მან ხსნი ქრონოლოგიას. შეფასებაა ეს და პასუხი ქრონოლოგიას. არა, ქრონოლოგიაში სიცრუეა და არ მაძლევს რა არის სიცრუე, ანუ იანუკოვიჩის მმართველობის პერიოდში ომი არ ქონდა უკრაინას. შეიძლება რომ ვისაუბრო? ომი ქონდა უკრაინას. იანუკოვიჩი სანამ პრეზიდენტი იყო, ომი ქონდა. გავიგე, გასაგებია, ყველაფერი პასუხობ რის შესაბამისად, როდესაც იქ წავიდა ვექტორი ევროკავშირზე და ნატოზე, რუსებმა, რომელიცთვისაც ეგ არის დეკლარირებული, რომ შენ თუ ევროკავშირის და ნატოს მიმართულებით მიდიხარ, მე მანდ ომს ვიწყებ, დაიწყეს ის, რასაც აკეთებ. რა სიცრუეს ატუარცლებ? ნატოსკენ არანაირი სიარული წევრებისკენ არ ყოფილა. ეგ არის მთავარი სიცრუე. ანუ თუ ქვეყნის ხელისუფალი ქვეყნის სუვერენიტეტს აბარებს მტერს. ანუ ერთ ანუ მე გეუბნები მაიდანი რომ მოვიდა, მაიდანმა რომ ჩამოაგდო იანუკოვიჩი. მაიდანმა ჩამოაგდო იანუკოვიჩი, იმიტომ რომ აბარებდა. არა, მაიდანი არ მოყოლია, არც ნატოზე უარს. არა, ერთი წამი. გააჩერა ევროინტეგრაციის პროცესი. ევროინტეგრაცია არ არსებობდა. სამწუხაროდ დასავლეთის პოზიცია. შეთანხმება ეკონომიკური ვაჭრობის, ხო? ანუ, მივედით მაგამდე. ანუ ორმხრივი. არა, ერთ წუთი ახლა. ანუ ბაზებში კი არ არის საქმე. ნატოში კი არ არის საფრთხეში. ვაჭრობა არ უნდა ქონდეს, უკეთესი ქვეყანა ვერ უნდა გახდეთო. თავისუფლად ვერ უნდა გადაადგილდეთო. აბა რა არის სუვერენიტეტი? თუ აძლევ უვიზო მოსვლა იყო ორი საკითხი იყო. ერთი ძალიან მარტივი რაღაცაა რა. არა, მარტივია. თუ გაძლევს უკრაინა ბაზას. თუ კონსტიტუციაში წერს მარტივ ანალიზს. ოპონენტო, აქაც ნატოსკენ სლაო კონსტიტუციაში ჩაწერეს. იანუკოვიჩი მერე დაიწყო ომი. კიდე ერთხელ გიმეორებ. მე რა ვარიანტსაც აღწერ, სანამ ეგ ვარიანტი გამოვიდეს, შეიძლება ხვალ რომ გამოვიდეს. სანამ ეგ ვარიანტი რომ გამოვიდეს უნდა მეცქვა, მაგრამ გამოსულია, მაგრამ არ ქონდა ომი. არა, თქვენი გაგებით და თქვენი ვარიანტი რომ დაიწყო უკრაინაში, მერე ქონდა ომი. ანუ თავრობა ქვეყნის თუ იძახის რომ მე ვაბარებ ქვეყნის სახელმწიფოებრივობას რუსეთს. ანუ ვეღარ ვიღებ გადაწყვეტილებებს მათ გარეშე. იანუკოვიჩს ეგ. აბა რაც დაპირდა იმაზე გადააგდო ხალხი. თქვა რომ სევასტოპოლის ბაზა მივიცეთ რუსებს. ბაზა საკვანძო. ნატოზე ბაზა ისედაც რუსების იყო მანდიჯარით და გაუგზელა იჯარა. მივცეთ არა, ეგ იყო იჯარის გაგზელება. ანუ არ გაურთულა. მიცემა არაფერი არ მოთხოვა. ენერგეტიკაში ყველაფერი მივცეთ. კონსტიტუციაში ჩავწეროთ რახან ჩვენი მეზობელი, აი თქვენ რასაც თავაზობთ ახლა, რასაც თავაზობთ. დამოუკიდებლობა რომ გამოაცხადა უკრაინა, იმის მერე ეწერა ნეიტრალიტეტი. არა, ხო ეწერა ნეიტრალიტეტი. ამან გამოაცხადა, რომ ჩვენ ამის ერთგული ვართ, არანაირი ამბიცია არ აქვს დასავლეთში სამწუხაროდ ამას ხას უზოვ. საერთოდ ძირთად მოთამაშეებში არა თუ ნატოს ევროკავშირის წევრობაზეც კი ტაბუ იყო. და ეს იცოდა ყველა. ეს ყველაფერი რო გააკეთა, ამის მერე რუსეთმა უბრძანა თავის ვასალს და მოღალატეს უკრაინის, რომ არა, უვიზოდაც არ უნდა იაროს უკრაინელებმა ევროპაშიო და ვაჭრობას არ უნდა გქონდეთო. და უკრაინელები მიხვდნენ, რომ რამე პრაგმატული გარიგება კი არ არის შესაძლებელი რუსეთთან, რომ აი მოდი ნატოში ვარს ვიძახი, ბაზასაც გიგრძელებ, ენერგეტიკაში გაძლევ ყველაფერს, რეგიონული ენის სტატუსს ვაძლევ რუსეთს. მარა არა, კიდე მოგთხოვს რამეს. შეურანტის მაგალითიც ეგ იყო. იგორ გიორგაძე მოთხოვეს დაენიშნა, მათი კგბ-ის ოფიცერი იყო. ერთ წელიწადში აფეთქებდა. მოლდოვის მაგალითიც იგივეა. მითხარი, ჩემ დროში შევა. ერთი ქვეყანა. აი ახლა ეგ ყველაფერი, რასაც ჩემ დროში უნდა იყოს, უკვე ჩემი კითხვები. არა, მე ზოგადად მიმაჩნია, რომ აქ შეგვიძლია თანაბრად ვიკამათოთ ორივე მხრიდან. ანუ ფაქტობრივად სიცრუე არის ისე რომ ნატოში სიარულის გამო დაესწრა. ისე არის დაყენება საკითხის, რომ გეგონება მე რა ვარიანტსაც აღწერ, მაშინაც ომი იყო. მე რა ვარიანტსაც აღწერ, მაგდროს ომი არ ქონდათ. და თქვენ რა ვარიანტსაც აღწერთ, მაგდროს ომი დაიწყო. თავისი სახელმწიფოებრიობა დაიცვა იმ ხალხმა. იმიტომ რომ ნახეს რომ უკრაინაში როცა მოხდა მაიდნის გადატრიალება, მაგის საპასუხოდ დაიწყო ომი. ანუ ქვეყანას უყურებენ სტალინ ორჯონიკიძე რომ მოაკლენ საქართველოს. არაფერი სტალინ და ორჯონიკიძის თემა არ იყო, მაშინ ივანუკოვიჩის თემა არ იყო. თუ დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს ვერ იღებს ქვეყანა. ვაჭრობის თემა რო არის. აი ვაჭრობა შეგვიძლია. ერთი წამი რა, ერთი წამი. აი კითხვა ხო არის, სიღარიბეში არ ელპობოდა უკრაინა. იანუკოვიჩის დროს უკრაინის ეკონომიკა ბევრად ნორმალურ მდგომარეობაში იყო ვიდრე ახლა. ამაგარი რაღაცა, ანუ ქვეყანას უღალატობდა არ არის ეგ ღალატი. ერთი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე საფრთხეებს და ბენეფიტებს როცა აჯამებ, ობიექტური რეალობა როცა გაქვს რაღაცა, ვერ იღებ გადაწყვეტილებებს და სხვა იღებს. აბა რა ქვია?
ყველა ქვეყნის მიმართებაც რაღაცა დონეზე მოიწურა ეს ამის დრო არა გვაქვს დრო ყველა ქვეყნის მიმართებაში ყველა ქვეყანას მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებსაც კი ვიღაცების გათვალისწინება უწევს და რამდენის ძალაც გაქვს იმდენად ითვალისწინებ საკითხის ესე დაყენება რომ არავინ არავის არ ითვალისწინებს ან ყველაფერს ითვალისწინებს ეგ არის ძალიან პრიმიტივი ამიტომ ერთი წამი ბაზის ამბავს გითმობ ენერგიაში მერე რომ მეტყვის მდგომარეობა რა არა მერე რომ მეტყვის რასაც დაპირდი ხალხო რაც თქვენ გინდათ ეგ რო კეთდება მაგას შედეგად მოყვება ომი რომ მოყვება მაგას შედეგად 90-იანებში რატო დაგვესხენ თავს 90-იანებში მაგიტო დაგვესხნენ თავს რუსეთს ჭირდება რომ შენ იყო მაგისი გავლენის ზონაში რაში გამოიხატება გავლენის ზონა არის დავუშვათ დსთ-ში და შევედი შევიდა შევარანძე დსთ-ში კი შევიდა დსთ-ში დაუნიშნა საკვანძო თანამდებობები და ფიგურები რატო აფეთქებდნენ კი ანუ თქვენ ხა თუ იმას ელოდებით რომ მე ხა უნდა გითხრათ რა რუსეთი მანდ ან სამართლიანია ან კარგია არა რაციონალური გარიგება უნდა დავდოთ აი პატივცემულ მაყურებლებო მე თუ აქ ჩემს მონოლოგში სადმე ვთქვი რომ რუსეთი კარგია ან რაღაცა სიკეთე არა მე ვამბობ რომ ძალიან შესაძლებელია რაციონალური გარიგება მე უფრო გონია რომ საფრთხე ვიდრე ამას ეგ ერთი მეორე მე ვამბობ რომ რა ვარიანტებიც რეალურად გვაქვს იმაზე ვლაპარაკობ იმიტომ რომ მეორეს მხარე ეგ ვარიანტი სადა გვაქვს რაციონალური როგორ აყენებ იცი შენ საკითხო გეგონება ეხლა მართლა გვაქვს ალტერნატივა გეგონება გვაქვს ალტერნატივა რომ ეხლა ჩვენ მე რასაც ვამბობ მაგის საპირწონეთ ნატოს და ევროკავშირის წევრია კი უნდა ისტრაფოდე ვინც ისტრაფოდე კი არა ვინც ისტრაფოდა იმას ეხლა აქვს ომი უკრაინა აგერ ომი უკრაინამ გაუშვა და უკრაინას უთხრეს რომ შენ ნატოში არ მოხვდები უკრაინას ძალიან გასაგებად გავიგე აბა ნატოს გაფართოების საფრთხე იყო რა ნატოში რო არ მოხვდეთ წინამდე არა რო ვერ ზუსტად მაგიტო დაესხნენ თავს და მაგითი გაირკვა რომ არ მოხვდები ისევე როგორც ჩვენ რო დაგვესხნენ თავს მაგითი გაირკვა რომ ვერ მოხვდებით ნატოში ანუ თქვენი ხელისუფლება რო იყო ხელი რომ მოაწერეთ იქ და რო თქვეს რომ კი საქართველოს იქნება ნატოს წევრი მერე ომი რომ მოხდა 2008 წელს და მერე რომ გაჩერდა ყველაფერი რო გაჩერდა ჩვენი ნატოში ინტეგრაცია არა ზურა კი არა პოლიტიკურ ოპონენტო თელი საფრთხეა დასავლეთმა და სტრატეგიული შეცდომა და თქვა რომ უკრაინა იქნება ნატოს წევრი რეალურად ჯერ იყო განცხადება რომ ნატოში იგებ შენ თავაზობ გვითხრეს რომ არა გერმანია თქვა რომ არა იმავე წელს რა არ მიიღეს მემორანდუმი სადაც თქვეს რომ საქართველოს გახდება ნატოს წევრი კი ოღონდ იქვე დააყოლეს მერე მაგ წელს შემოვარდა საქართველოს რუსეთმა დაინახა არაპირებდნენ რეალურად და მაგის მერე ჩვენი ნატოში ინტეგრაციის თემა მოკვდა ისე ორხმაში ვლაპარაკობ ზუსტად იგივე ხდება უკრაინაში არა უკრაინელებმა მერე ჩაწერეს ნატოში ინტეგრაცია კონსტიტუციაში და რუსეთი არ დაგესწრება შეიჭრა რუსეთი უკრაინაში ეხა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ძალიან კაფიოდ მაგას აფიქსირებს რომ უკრაინა ნატოს წევრი არ გახდება ანუ იგივე მეთოდი გამოიყენეს უკრაინასთან მიმართებაში რუსებმა რაც ჩვენთან მიმართებაში ამიტომ ანუ აკენებთ საკითხს ისე რომ გეგონება მე რასაც აღწერ მაგისი ალტერნატივა გქონდეს რეალური შესაძლებლობა რომ ამერიკა და ევროპა ჩვენ გამო მესამე მსოფლიო ომს დაიწყებს ანუ ბატონი გიგას და დანარჩენების პოზიცია არის ეგეთი რომ ჩვენი უსაფრთხოების გარანტია რა იქნება იცით აი ახლა ჩვენ მე მოვყევი რა არის საკუთარი თავდაცვა საკუთარი თავდაცვა ისთვის დიდი ფასის დაჯერა რომ არ გარისკოს თავდასხმა ეგ არის ეხლა აი მოდი ომის აი რასაც ჩვენი უსაფრთხოების მოწვევა აგრესიის არა მოწვევა აგრესიაზე არის ყვირილი რომ ნატოში შევდივართ როცა იქ არავინ არ გიგებს იცი რომ ნატოში შესვლა რო იწვევს ომს ვინმეს რომ რუსეთში ნატოში გაწევრიანების შეეშინათ უკრაინას და ამიტომ მოაწყეს ეს ყველაფერი ეგ არის სიცრუე ყველა გარანტია ქონათ რომ ნატოში არ წევრიანდებოდა უკრაინა ანუ ფაქტობრივი სიცრუეა მართლა ყველა გარანტია ქონდათ ესე ერთ წამი კონსტიტუციაში ეწერა უკრაინას როდესაც ომი იწყებოდა უკრაინაში ომი რო იწყებოდა ნახევარი წლით ადრე რუსებმა ამერიკის შეერთებულ შტატებს და ნატოს გაუგზავნეს კონკრეტული დოკუმენტი უთხრეს რომ მოგვეცით წერილობითი გარანტია ერთი პროპაგანდას იმეორებს
მაგას გეუბნები რა, ეგ არის მათი პროპაგანდა, დოკუმენტი კი არა, კონსტიტუციაში გაუგზავნეს უკრაინაში. ვცდილობდი რომ ეს არ მომხდარიყო, მაპატიეთ. ვაგრძელებთ, ისევ გავაგრძელებთ ამაზე თემას. უბრალოდ პატარა აღნიშვნა მე შეგნებულად არ ვერევი დისკუსიაში, იმისთვის რომ მეტი დრო დარჩეთ თანამოსაუბრეებს და ფაქტობრივ ნაწილზე ჩვენ მოვამზადებთ ფაქტ-ჩეკს, რაც ასე ვთქვათ ამ საკითხებს შევეხებით. ახლა უკვე ასე ვთქვათ ბატონი ბოკერიას უპირატესობით წარმართოთ მომდევნო 10 წუთი ამ თემაზე. მე ვისურვებდი რომ უფრო გამოსავლის ხედვები, მე მესმის რომ ამ კონტექსტის ნაწილი იყო ყველაფერი, რაზეც ისაუბრეთ, მაგრამ გამოსავლის ხედვებით თავარი საკითხი ჩემი ოპონენტის და იმისი, ვინც პირდაპირ ჩვენი მტრისთვის ხელსაყრელ ნარატივს გვთავაზობს არის რა, რომ შესაძლებელია რუსეთთან დალაგება ისე, რომ სახელმწიფოებრობა გქონდეს და ომი არ უნდოდეს რუსეთს, არ უნდოდეს აგრესია. რომ ნატოს გაფართოება იწვევს მის აგრესიას, თორე ისე ეგ ამოცანა, ეგ არის ერთი. მე ვამბობ, რომ ეგ არის ყველაზე რაციონალური ვარიანტი. შეიძლება არ გამოვიდეს, მაგრამ შეიძლება არ გამოვიდა უკრაინის შემთხვევაში. თქვენი ვარიანტი არ გამოვიდა, რომ ევროპა და უკრაინას დაიცავს ნატო და ამერიკა, ეგ რო არ გამოვიდა, ეგ გაირკვა. 35 წელია მაგას ჩალიჭო. თქვენი ვარიანტია, რომ ამერიკა დაგვიცავს. ამერიკა და არც უკრაინა არ. მე მინდა ამასთან დაკავშირებული სხვა რამე კითხო, იმიტომ რომ ეს თვალნათელს ხდის და ის მესამე საკითხი, რომელიც აი მხედვის ნაწილია, რა ამცირებს საფრთხეს მტრის აგრესიის, რომ ხედავდეს, რომ შიგნით არ აქვს დასაყრდენი, ამას ეხება, იმიტომ რომ ეგ საკვანტო საკითხია. აი ესეთი სიტყვების ავტორი, ჩვენი გამარჯვება იქნება საქართველოს მთლიანი ოკუპაცია და იქ დამყარება თავისუფალი დემოკრატიული წესრიგის. აი ეს არის ჩვენი გამარჯვება, თავისუფლება საქართველოს, თავისუფლება ოსეთს, ერთიანი რუსეთის პროტექტორატის ქვეშ, ტანკები თბილისისკენ, ჩვენი გამარჯვების ერთ-ერთი ფორმულა. აი ამ სიტყვების ავტორი ხო საქართველოს მტერია. ეგ მაგის სიტყვების ავტორი არის დუგინი. საქართველოს მტერი არის თუ არა, ხო? და ზუსტად აი გადამიანო. არა, საქართველოს მტერი არის, რა თქმა უნდა, მაგას ვისაც ამბობ. ოღონდ ერთ წამი პასუხი ხო შეიძლება გაქცე. აი ზუსტად მაგ ადამიანთან მე როცა ქართველები ჩავიდნენ და ელაპარაკეს, ზუსტად მაგ ადამიანმა მე თქვა სხვანაირი ტექსტი, რომ ჩვენ ქართველებთან რაღაცები შეგვეშალა და საქართველოს და ოსების აფხაზების მოხდეს, ეგ იქნება საქართველოს უკეთესი. თუ ეგეთი იარი ტიპი, როგორც არის დუგინი, პოზიციას იცulis საქართველოსთან მიმართ. ჯერ რომ დუგინმა პოზიცია შეიცვალა მეზობლების სახელმწიფოებრივ და საქართველოს მათ შორის. ამაზე არ ვიცი, არ გეკუთვნის, მაგრამ ნეტარ არიან მორწმუნენო. გულში მაგას რა, არ ვიცი. ეგ რო ეგეთის ლაპარაკს იწყებს, ეგ მე მაწყობს, კაცო. აი მეორე კითხვა მოდი. რუსეთში აი ეგ ტიპი რო იწყებს იმის ლაპარაკს, რო პირიქით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა რო ნორმალურია, ეგ ტიპი რო იწყებს ლაპარაკს, მანამდე რომ მაგის პროტექტორატის ქვეშ. საქართველოს საბჭოთა კავშირი და ეგ ასოციაციება შემეკითხა. მოდი კიდე ერთ ციტატას საგიკითხავ, კიდე ერთს. რო კიდე უფრო თვალნათელი გახდეს. მაგაზე უარეს ციტატა, ჟირინოვსკის ციტატა წამოიქება, რომ საერთოდ ჩვენ დახვეწვა რომ უნდა. მე არ ვთქვი, ლევან ვასაძე, თქვენი წინამძღოლი, წარსულში, თანამოაზრე, ღიად მისი აპოლოგეტი არის. ლევან ვასაძე აპოლოგეტი კი არა, ლევან ვასაძე ამბობს, რომ მე ამასთან ჩავედი, ველაპარაკე და აუხსენე საქართველოსთან, არ უნდა მოხდეს კონფლიქტი, ანუ დიალოგს აწარმოებს. არა, მინდა წაკითხო. და ამ კონკრეტული ადამიანის რუსეთთან დალაგებით, მაგაში იმას კი არ გულისხმობ, რაღაც მაგარ ტექსტს დავწერთ, შეუცურებთ, მოვატყუებთ იქ ვიღაცას. ჩვენ გვჯერა რუსეთთან თუ ისეთ რამეს დავლაგდები, რაც იმას აწყობს და ჩვენ გვაწყობს, სანამ ორივეს გვაწყობს, მანამდე იქ იქნება ძალაში. ანუ გვჯერაო ამის. რუსეთს რაც აინტერესებს, აქ არის სამხედრო უსაფრთხოების ზონა, სამხედრო ბაზები. რუსებისთვის მნიშვნელოვანი ბაზა იყო, რავი, გონიოსთან. კი. გონიოსთან თუ ლაგდებით ბაზაზე, სოხუმზეც ლაგდებით. ძალიან პრიმიტიულად ვამბობ, რომ საქართველოს მაგის ფორმატში იქნება დამოუკიდებელი სახელმწიფო. ეხლა მითხარ. აგარ ჩემი სიტყვის. კაი კაცო. ხო. ვიცი რო არ ყოფილი ხშენიად ვიდეოც არსებობს, ხო? ხო. არა, იმიტომ რომ მე რაღაცა მითხარ, რომ თქვა, რომ ეგრე არ მithქვიო, ზუსტად ესე თქვა. ანუ ზუსტად ეგრე. ჩვენი მტერი, რომელსაც განზრახული აქვს ჩვენი განადგურება. რომელთანაც გვაქვს ისტორიული ძველიც და ახალი გამოცდილება. რომ ყველა შეთანხმება დარღვეული აქვს. რა, გიორგიევსკის ტრაქტატით დაწყებული 1920 წლის შეთანხმებით გაგრძელებული 7 მაისს და 27 მაისის სოხუმის ოკუპაციის დღე მოდის. მინსკის შეთანხმებით გაგრძელებული აგერ სხვაგან. არ არსებობს, ანუ ალექსანდრე ბატონიშვილი დაწყებული, რომელსაც თქვა, რომ შეეშვით ნდობას რუსეთის, რომ ვერაფერზე ვერ მოილაპარაკებო. ჩერჩილით დამთავრებული, რომ იმ ფურცლის ფასადაც არ აღიძრო, რაზეც ხელს მოაწერენო. ანუ გვაქვს გამოცდილება ჩვენი საქართველოს პატრიოტს, როდესაც იბრალებ, ხო? რომ ეს ხალხი როგორც კი თითს მიცემ, ხელს მოგაჭამენ. ანუ ბაზებს, ავამთავრებ და მე. ბაზებს აძლევ.
და იძახი რომ ამით დაიცავ საქართველოს სუვერენიტეტს. ეგ არის რომ საბჭოთა კავშირში გვინა უკან. აფხაზეთ ხო ჩვენი იყო იძახით. მაგას იძახით. ხო? აუგონდა აფხაზეთს სახელმწიფო არ ქონდა. ამას რითი ამართლებ? ამან დობას. არა, სანამ გვაწყობს კი მივდივარ კითხვამდე კაცო. ანუ რო იძახი რომ სანამ გვაწყობს ესე იქნებაო. როდესმე მაგალითი გაქვს იმისი, რომ რუსეთს ბაზები მიცა ვინმე სტრატეგიულად მოელაპარაკა და მიცა ძალაუფლება თან ჩვენ სუსტები ვართ და ამ პირობებში რუსეთმა დაიცვა პირობა და ეს ქვეყნები დამოუკიდებელი სახელმწიფოებია. ერთი მაგალითი მომიყვარა. პასუხი გინდა? კაი, მაშინ ხა მომისმინე და არ გამაწყვეტი. მოდით კითხვა გამეცი პასუხი მაგალითი. მან რა ტექსტიც არის, ძალიან მნიშვნელოვანია, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელსაც აქეთ ფლანგი ყოველთვის აკლებს, რომ რას ვამბობ მე მაგ ბაზებთან მიმართებაში, რომ თუ აფხაზეთი და სამაჩაბლო ბრუნდება მაგაში რომ გაუცვალოთ ეგ ბაზების სტატუსი, ეგ იქნებოდა კაი მოლაპარაკება მეთქი. კი, ეგ იწერე. სულ მაგას ვამბობ. ანუ აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნების სანაცვლოდ თუ ვეკნება სახელმწიფოებრიობა გაქვს თუ არა თუ არა. აი ზუსტად მან ვიდივარ, მაცალე ლაპარაკი კაცო რომ ეჩრები. აი 2005-6 წლებში შენი ხელისუფლება რო იყო, ეგ ბაზა მან დიდგა სახელმწიფოებრიობა არ ქონდა? სახელმწიფოებრიობა საფრთხის ქონდა. რო აღდგეს ისეთი როგორიც შენი ხელისუფლების დროს 2005 წელს ქონდა, ოღონდ სამაჩაბლო და აფხაზეთი დაბრუნდეს. და სადაბრუნებს შენი სახელმწიფოს თუ ვეღარ აკონტროლებს. აფხაზეთი და სამაჩაბლო ვერ აკონტროლებდი. 2005-ში ვერ აკონტროლებდი საქართველოს. ეხლა აღმოაჩინე? 90-ებში ჩვენ ანუ რუსეთის მონები იყავით 2005-ში. ჩვენ კი არ ვიყავით, ცდილობდით. შენ თავადობრივ გავლენა მდგომარეობა რო აღდგეს, ოღონდ აფხაზეთი და სამაჩაბლო დაბრუნდეს, ეგ არის რაღაცა შეთანხმება, რაზეც მე ვამბობ, რომ ეგ კარგის შეთანხმება საქართველოს ტერიტორიული ძალების აღდგენაზე. ეგ ერთი, მეორე, რომელი ქვეყანა არის, რომელთანაც შეიძლება მაგისი პარალელის გავლება. მაგისი მაგალითი არის უკრაინა. სანამ უკრაინა იყო მაგ შეთანხმებს ჯარი იდგა უკრაინაში კაცო. ჯარი იდგა კაცო. უკრაინა ბევრად წარმატებული და ნორმალური ქვეყანა იყო. ეგრო დაგესხმები თავს. უკრაინა ბევრად უფრო ნორმალური ქვეყანა იყო ვიდრე ეხლა კაცო. ერთი წამი კაცო, ნუ გაურბიხარ მაგას. იანუკოვიჩის დროს რაც კი თვლადი პარამეტრია ქვეყნის ტერიტორია, მოსახლეობა. რა გაძარცვეს კაცო? ეკონომიკა ბევრად უკეთესი ხონდა. ბევრად უფრო უკეთესი ეკონომიკა ქონდა. ადამიანის უფლებებიც კი. აი ომი ხო აქვს. ეხა ადამიანის უფლებები უკრაინაში ბევრად უფრო ცუდ ადგილას არის. აღარ ვიტყვი ცენზურას. მაგაშიც რუსული პროპაგანდას იმეორებს. რავი ბიჭო, ტიპებს ეხა ქუჩაში რო იჭერენ და ავტობუსში რო ტენიან. ეგ ომის დროს რო გაწვევას ვინც გაურბის, იმას აძალებენ, მაგას აპროტესტებს შენ. მე არაფერს არ ვაპროტესტებ. მე გეუბნები რომ იქ რასაც ადამიანები უშვებია, ადამიანის უფლებების მდგომარეობა უკრაინაში ეხა უარესია. უჩვას დროს. ანუ არც ერთი ნორმალური პარამეტრი ოპონენტების კაცო. არც ერთი თვლადი პარამეტრი მოკლა ნუგერია ოპონენტების მოკლაში. თვლადი პარამეტრი არ არის, რომლითაც მაშინდელი უკრაინა უფრო უკეთესი არ იყო. იანუკოვიჩის დროის უკრაინა ბევრად უკეთეს დღეში იყო ვიდრე ეხა. ანუ ვისაც მიყავს ხალხსახად ბევრად უკეთეს მდგომარეობა. ვისაც რისკენ მიყავს საქმე. ვინც ასუსტებს თავდას. ვინც უსაფრთხოების გარანტიებს ალაგებს. არა, ვინც სახელმწიფოს არ არის. ისე აყენებს საფრთხეებს, შენ გაქვს რაღაცა უსაფრთხოების გარანტიები. მე გითხარი და ეხლა დაუბრუნდები, ეხავე მაგ საკითხს. შენ თუ ეგ დალაგებადი იყო, დაგელაგები. აღარაფერი აღარ ისმის ხალხო. სანამ მაგას დაუბრუნდები, შენი ცრუ ნარატივი უნდა ვამხილო კიდე ერთხელ. ცრუ ნარატივი კი არა. ანუ როცა რუსეთი სუსტი იყო, 90-იანებში. არა, ყველაზე სუსტი იყო, ეგეც არიცი. 90-იანებში დეფოლტის მერე ბოლოს განსაკუთრებით. დასაწყისში და ბოლოში. ჩვენ როცა მოვიდით ხელისუფლებაში, მაშინ გაძლიერება დაიწყო. ნატოს თხოვდა თქვენში გაწევრიანება. 2001-ში კი და 2004-დან გაძლიერება დაიწყო პუტინმა კონსოლიდაცია ძალის. ეგეც არის. ყველაზე ძლიერი ანტირუსული განწყობის პრეზიდენტი ჯორჯ ბუში იყო. მაკეინი იყო და საფრთხეს არაფასებდნენ რეალურად. ეგ ხალხი, რომელიც ყველაზე აგრესიულ საგარეო პოლიტიკას ატარებდა. მაგ დროს ვერ უზრუნველყავთ. გაჩერდი. და ეხა ფორმაში იყო, როცა რუსეთი სუსტი იყო. ორხმაში ვლაპარაკობ. ჩემდე ორხმაში ვლაპარაკობ ერთი წუთი. როცა რუსეთი სუსტი იყო, ვინც ფორმაში იყო და იმოქმედა თან მიმდევრულად
პოლონეთი, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი. ისარგებლეს მომენტით ქვეყნის შიგნით დაალაგეს. გაანეიტრალეს ყველა პრორუსული ძალა რეალურად, ან ძალიან შეავიწროვეს. აი თქვენაირ ნარატივს ვინც აწარმოებდა და ამ ხელისუფლების რომლის სატელიტი ხართ ამ საკითხში უდაოდ და ბევრ სხვა საკითხში. როცა ნატოში შევიდნენ და ისეთ ფორმაში მოვიდნენ, დღეს ამიტომ არიან დაცულები. უკრაინამ არ დამთავრებია. კუჩმამ და მე იანუკოვიჩმა და იანუკოვიჩი მის მომკვიდრე იყო და შევარანძემ ჩვენთან იმიტომ რომ დისფუნქციური იყო ეს ეპიზოდი ხელიდან გაუშვა და რახან ეს ხელიდან გაუშვა ამის ფასიხდის უკრაინა გმირული ბრძოლით ეხლა რასაც შენ გვთავაზობ ჩვენ ცოტა დროში ავწვით მაგრამ ისევ დაცვა გინდა მაგისი რომ ჩვენი ბრალი ყოფილიყოს რაღაცა ეგ არ ცulis მაგ რეალობას ფინეთი არ იყო ნატოს წევრი ოღონდ ძლევამოსილმა საბჭოთა რეჟიმა სტალინის ლიდერობა დაასრულეთ აზრი და შევაჩეროთ თავდასხმა. არ არის კარა ეგრე აწყობდა. არაწყობდა. არაფერი არ იყო. მეორე მსოფლიო ომის მერე საბჭოთა კავშირი რო გადაწყდა ფირანის აღება აიღებდა. კი და რატომაც კეთილმა სტალინმა არ გადაწყვეტა. არა, მაგას ჭირდებოდა ნეიტრალურ დაუბრუნდები მერე. მე მგონი ცოტა ორგანიზებაში შემოვალ არ გაწყვეტინებთ, იმიტომ რომ დრო ამოწურეთ, მაგრამ საკითხი არ ამოწურულა. უბრალოდ ჩემი წესებით დაგიბრუნდებით. მოდი ის რეგლამენტს დაუბრუნდეთ 2 წუთს გაძლევთ იმისთვის, რომ დაასრულოთ მოსაზრებები და საუკეთესო ხედვა წარმოადგინოთ. არ დაგავიწყდეთ, რომ საქართველოს ეროვნულ საფრთხეებას საუბრობთ, რა უნდა იყოს საუკეთესო. პირველი ციცრუეა, რომ რუსეთთან დალაგება ნატოს არ გაფართოებაზე თქმით წყვეტს პრობლემას. ნატოს გაფართოების წინამდეგი იმიტომ არის რუსეთი, რომ თუ წყალი შესაძლებლობა იქნება განადგურება ჩვენი სახელმწიფოებრიობის. რუსეთისთვის რომ პრობლემა არ იყოს ეროვნული სახელმწიფოებრიობა საქართველოს და სხვების, ეს პრობლემა არც დადგებოდა. ნატოს გაფართოებაც არ შეაშინებდა, არავინ არ არის ბრიყვი, რომ ეგონოს, რომ საქართველოს თავს დაესწრება ვინმე რუსეთს. ეს სიცრუეა. ამიტომ ამ სიცრუისგან გამომდინარე, უნდა შევეგუოთ იმ ფაქტს, რომ ეს საფრთხე გვაქვს, რეალური საფრთხე, დიდი საფრთხე. და ვიმეორებ კიდევ ერთხელ, როგორ ვამცირებთ ამ საფრთხეს, თუ მტერმა იცის, რომ შენზე თავდასხმა მისთვის არის მინიმუმ ძალიან პრობლემური. ანუ თავდაცვის და მოკავშირეების ყოლა მაქსიმალურიც რაც კი შეგიძლია და შიგნით მისი მეხუთე კოლონის განეიტრალება, რომელსაც დღეს აქ ჩემი ოპონენტი წარმოადგენს მისი პროპაგანდით. შეგნებულად მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში. სხვა გზა არავის არ მოუგონია. ფინეთის მაგალითიც ეგ არის. შვეიცარიის მაგალითიც, რატომაც ჰიტლერურმა გერმანიამ ერთ-ერთი ფაქტორი დართო ნეიტრალიტეტის ნება იყო, რომ წინააღმდეგობისთვის მზად იყვნენ და შიგნით არ ყავდათ ძლიერი მეხუთე კოლონა განსხვავებით ბევრი სხვა დასავლური ევროპული ქვეყნისგან. სხვა გზა არ არსებობს. მტრისთვის მიცემა რამის დამატებით ნიშნავს მის გაძლიერებას და ეს მტერი აპირებს და დეკლარირებული აქვს შენი განადგურება. ამიტომ ან თავის უტიფარი მოტყუება, ან ხალხის უტიფარი მოტყუება თქვა, რომ გაუგორებ და მოგცემს. გახსენება იმ ეპიზოდից, როცა რუსეთი სუსტი იყო და იყო ვარდნაში და დასუსტებული და რითაც ვეღაცამ ისარგებლა სრულფასოვნად და ვეღაცამ ვერ ისარგებლა, ჩვენ სრულფასოვნად ვერ ისარგებლებთ, მაგრამ ბაზების გაყვანა მოხერხდა ამერიკელების ზეწოლის ქვეშ. ეხლა თქვა, რომ რასაც მივახციეთ იქ უნდა დავაბრუნოთ იმ მტრის ბაზა, რომელსაც ისტორია აქვს ყველა შეთანხმების დარღვევის და აქ საქართველოს გულში მივცეთ საშუალება, რომ ადვილად გაგვანადგუროს, რომ დიდი მსხვერპლი დაგჭირდეს. სწორედ ეგეთი განცხადებები, სწორედ ასეთი მიდგომა აძლევს მტერს ინსტინქტს, რომ ამ ქვეყანაში არის მთავრობაც და მისი სატელიტებიც, რომლებიც ეს დალაგებაზე მზად არიან. შეგვიძლია ავიღოთ და გავაკონტროლოთ. ამ თქვენ იწვევთ აგრესიას. საქართველოში. მადლობა ჩიკას და ზურას 2 წუთს ავითვლით. თავის შეგნებული გამოშტერება იმისი ლაპარაკი, რომ ეხლა ჩვენ რუსეთი რომ მოგვადგება და რომ გვეტყვის, რომ აი თქვენც ნატოში შედიხართ თუ არა, უკრაინაში ხალხი, ბეტონი, ადამიანები და ეს რა ქვია, შენობები ერთმანეთში რო აუზილეთ და გადავანგრიეთ ყველაფერი მაგის გამო, აი თქვენც იგივე საკეთებთ თუ არა, მანდ პასუხი რომ აი ჩვენ ახლა ამერიკა, ევროპა მაგათთან გავძლიერდებით და რაღაცა, ეგ არის თავის გამოშტერება ერთი მარტივი რაღაცის გამო. უკრაინა, რომელიც ჩვენზე 10-ჯერ უფრო მეტი მოსახლეობა, 10-ჯერ უფრო მეტი ტერიტორია, შეუდარებლად უფრო დიდი ჯარი და ძლიერი ჯარი, მაგ შემთხვევაში ვერ მოხერხდა ეგ, იმიტომ რომ არც ამერიკა და არც ევროპა უკრაინის გამო მესამე მსოფლიო ომის დაწყებას არ აპირებს. ეგ არის ფაქტი. ამიტომ საკითხის ისე დაყენება თითქოს არსებობდეს ვარიანტი, სადაც ეგ რეალობა, ეგ არის თავის გამოშტერება. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ სულ ორი ვარიანტი, აი, რომ მოდის. ხო არის გავაღიზიანოთ თუ არ გავაღიზიანოთ. არსად არ მოიწვევთ, კაცო, ის მოდის მაინც. და იარაღის გულის ქვეშ მოგვიწევს ლაპარაკი. და მან გავაღიზიანოთ, არ გავაღიზიანოთზე რო ლაპარაკობენ ესენი. ამათი პოზიცია რომ გავაღიზიანოთ.
და რავი, მე დებილობა მიმაჩნია, იმიტომ რომ არანაირი მანდ კონკრეტული მექანიზმი, რასაც ესენი ასახელებენ, რითი ხდება საქართველოს უსაფრთხოების ფორმირება, ეგეთი ფაქტორი არ არსებობს, იმიტომ რომ ამათი მართლობაც იყო, წინა მართლობაც იყო, ეხანდელის მართლობაც არის და აი რანაირი პროდასავლურის თავრობაც გინდა, ვიღაცას შევარდნაძე მიაჩნდა, ვიღაცას ესენი მიაჩნდა, ვიღაცას ქართული ოცნება მიაჩნდა, არ გამოვიდა, იმიტომ რომ მანდ ამათი პროდასავლელობის ხარისხი კი არ არის. ჩვენი გეოგრაფიიდან, გეოპოლიტიკიდან გამომდინარე, ის მხარე ჩვენს უსაფრთხოებას ვერ უზრუნველყოფს და არც უნდა უზრუნველყოფა. ეგ არის ფაქტი და დანარჩენი ახლა გიგაბოკერიას გულში რა უდევს, მაგას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. მადლობა. მე შევეცადე რომ ერთ წუთიანი კიდე. ანუ მაშინ მეზობელი და უთობისა და ამით და სამხედრო ხელშეკრულებას აფორმებს პოლიტიკურს თურქეთთან, ნატოს წევრთან და მილიარდებს ხარჯავს თავდაცვაზე. ანუ ბრიყულად იქცევა და დაძაბულობა აქვს რუსეთთან. ეგ ყოფილა არასწორი გზა. თუ ეგრე გამოდის, ანუ მეორე ბაზებს კი არ აძლევს რუსეთს, კი არ თავაზობს. გავიგე, ანუ ამაზე იმუშავა აზერბაიჯანმა. და ასაკი ისტორიული წინაპირობებია ამას. ხო და უნდა მოახერხოთ. რატო ვერ მოახერხა? ეგ საწაგებას. ფაქტია რომ ვერ მოახერხეთ. თავის სრული არის იმაში, რუსეთთან მოახერხება არ არსებობს. ყველა ქვეყანა, სადაც რუსეთის ბაზები იყო, ყველა ქვეყანა, სადაც რუსეთს გავლენა ჰქონდა, ამთავრებს ჯოჯოხეთში. ან ომში თუ თქვენს რომ ჩვენ დამოუკიდებლები გვიყავით ყველა ქვეყანა რომელიც თქვენ გზას ირჩევს ეგენი ამთავრებენ ჯოჯოხეთში რავი ომია მე ლიტვა ლატვია ისტორიით პოლონეთში არ არის ჯოჯოხეთი როცა მან გავიდა მაშინ სხვა მოცემულობა იყო ეხლა სხვა მოცემულობაა და რავი ეხლა ამ მოცემულობაში უკრაინის ბედი არის კაცო ვინც სწორად მოიქცა ის დაცულია ვინც მიქარა და რუსეთთან ლაგდებოდა ის არის სისხლისღვრაში ეხლა ერთ რამ რანაირად ჩვენი როგორიც არ უნდა იყოს წინაპირობაში რა ხაზსაც გაატარებთ ეგ ხაზი თქვენ რო დამოუკიდებლობის დაცვის თავდება უკრაინის ბედით არა უკრაინის ბედით თავდება კუჩმას და იანუკოვიჩის ბედით თავდება თქვენაირი ტიპები რო თავრობას რო ამხობენ თქვენაირი ტიპები აი ეს ევროკავშირის დროშის ფრიალით მაიდანს რო აწობენ ეგ მთავრდება მერე სანამ იქ იანუკოვიჩი იყო იქ ომი არ იყო და ამნაირმა ტიპებმა იქ მაიდანი რო მოაწ ვერ დავსვი მაინც კითხვა მერე რითი წაართვეს დონბასი წაართვეს ეხა კიდე დამატებით ომი ეგ არის ფაქტი რითი შეიძლება გამართლდეს ტრის განდიდება და ნორმალიზაცია აი მოსკოვში რო დადიხართ და იქიდან რო ჩამოდიხართ და იძახით მე უსმინე ამას რომ აუ მინდა რომ ხალხმა ნახოს იცი რა მაგარია მოსკოვი ტრის განდიდება რითი მართლდება განდიდება და ნორმალ აი ეგ რო ძალიან მაგარია თქვენი პროპაგანდა და ამთავრობის ერთი წამი ეგ რა არის აქ თქვენი მხარე რო ამბობს რომ რუსეთი იქ არის რაღაცა დათვი ბალალაიკით და დაინგრა რუსეთი და ყდება და აი ცოტა დავეცვალა დაიგრა აი არ ყდება დასავლური სამყაროს მე მაგიტო ვამბობ ეგ წარმოდგენა ეგ წარმოდგენა მე რეპლიკებს ვისროდი და შენ ორ ხმაში მელაპარაკები ანუ არგუმენტი მაგიტო კაია რომ ნახე როგორ არა მაგათ მაგერ მეუბნები რატო არის ორ ხმაში მელაპარაკები სუდა შენც ორ ხმაში მელაპარაკები რეპლიკებს გესვი მეც რეპლიკებს გესვი ანუ ცოტა ხანი გავთიშე დასავლეთის ამით მოურჩები აღარ დაგჭირდება გათიშვა არ დაგჭირდება გაძლევთ დროს მაგრამ არა დაგჭირდება გათიშვა არ დაგჭირდება მოურჩები და გადავალთ უკვე პატემის კითხვაზე არა მაპატიეთ მე წარმართავ აქ ფორმატს ვიცი მე ვისმენთ თქვენ საინტერესო დისკუსიას მაგრამ თან ვფიქრობ იმაზე რა რჩება აქედან ჩვენს მაყურებელს და ამიტომაც მე ამიტომ მიდივარ ამ ფორმებამდე რომ რაღაცნაირად შეძლოს რომ ხედვებიც ნახოს დისკუსიასთან ერთად ამიტომ მე მივდივარ იქით რომ საბოლოო რორი წუთი მოგცეთ სადაც თეზისებად მოკლე წინადადებად ვეტყვით როგორ უნდა უზრუნველყოს საქართველოს ეროვნული უსაფრთხოება, რაც არის ჩვენი თემა, რუსეთის მტრული პოლიტიკის კონტექსტში. ასე. აი, ორ წუთში ჩავტევი, მაგრამ იმას დავასრულებ. ბოლოს იქვა მართლა ამ თემაზე, რომ საინტერესო ბლოკებიც წინ არის. ანუ იმ სამყაროსი სადაც დაცულია სუვერენიტეტი ყველაზე უფრო მეტად საჭიროა იმ სამყაროს მხილებით ხარ დაკავებული მუდმივად რეალურ პრობლემებს და კრიზისს რაც არის და ტყუილებს ერთმანეთში ურევთ და მუდმივ მხილებაში ხართ რომ ჯოჯოხეთია იქ რუსეთთან დაკავშირებით პირიქით განდიდებით ხართ დაკავებული ყველა საკითხში რუსეთში არის ჯოჯოხეთი გინდა მორალურ ქრისტიანულ რაზეც თქვენ თავს დებთ ყველა თემაში ოღონდ თქვენ მანდ პირიქით გზავნილი გაქვთ რომ ერთმორწმუნეები არიან არასოდეს არ გიმხელიათ უთმობთ ხო კი აი ეგ მართლმადებლობა რამაც გაიმარჯვა არის მტრობა ქრისტიანული ცივილიზაციაში ეხლა მხედველობა ალტერნატივა ერთთან რომელსაც შენი განადგურება დღესვე უნდა დაალაგება არ არსებობს იმიტომ რომ სუსტ პოზიციაში ხარ სანამ არ გაძლიერდები
მანამდე შანსი არ აქვს კომპრომისის მტერთან. გაძლიერების გზა ერთ-ერთი ქვეყნის შიგნით შეკორა და ყველა ისეთი ძალის პოლიტიკურად განეიტრალება და ასაც დანაშაულია არა მხოლოდ პოლიტიკურად, ვინც მტრის საქმეს აკეთებს პირდაპირ ნირიბად, როგორც დღევანდელი ჩემი ოპონენტი და ეს მთავრობა, რაც ერთნი არიან, გაძლიერება თავდაცუნარიანობის და მაქსიმალურად მოკავშირეების ძებნა რეგიონში ტაქტიკურად თუ სოფლიო სტრატეგიულად. ამას ალტერნატივა არ აქვს. ეს ხალხი ქვეყანას ეუბნება, იცი რა, ომი გელით, რა სიმართლეს ეყრდნობა, საფრთხე გაქვთ ომის. ვერ აიცილებთ თუ არ ჩააბარებთ ქვეყანას. ამას ეუბნებიან და ეუბნებიან, კი, დღესაც მაგას იძახით. და ეუბნებიან იმას, რომ იცი რა, აი ეს ქვეყანაში ომი ხო დღეს არ იყო, ამიტომ ამ ქვეყნის მთავრობა თუ აბარებდა ქვეყანას რუსეთს და ხალხი ამბოხდა და მე რუსეთს თავს დაესხა, ეს თურმე ყოფილა იმ ხალხის ბრალი, ვინც არ დაგთმო სახელმწიფოებრიობა და არა იმისი, ვინც იქამდე არ იზრუნა არც თავდაცვაზე, როცა რუსეთი სუსტი იყო, არც ნატოში შევიდა, როცა სუსტი იყო და თანასწორია აძლევდა ყველაფერს რუსეთს. ეს არის ამათი ლოგიკა. და როცა ვეკითხები რომ მაგალითი მომიყვანეს სადაც რუსეთთან დაალაგდა ქვეყანა, რო ვერ დაალაგდა ის მაგალითები მოყავს და იმას აბრალებს იმ ქვეყნებს. და მაგალითი ქვეყნის, რო აი დაალაგდა, წარმატებულია სუვერენული დამოუკიდებლობა, ვერ მოგვიყვანს. რომ დაალაგებული დღეს ქვეყნს. დრო, მადლობა. გადავიდეთ ჩემ დროა. ანუ ვერავინ ვერ დაალაგდა. ყველა მერია, სანამ დაალაგდა არ უნდა რუსეთს უკრაინა დღეს დაალაგებული ქვეყანა მომიყვანე მაგალითად. მოდი ეს გავიყვანოთ ეს საუბარი ბოლოსკენ და ამ ორ წუთში უბრალოდ რაღაცა ცხად თეზისებად გითხარით თქვენი საუკეთესო ხედვები რა გაამყარებს ეროვნულ უსაფრთხოებას რუსეთის მტრული პოლიტიკის კონტექსტში. პირველი ძალიან დიდ შარში ვართ. შარის მასშტაბებს საქართველოში ცოტა თუ აცნობიერებს. ამ შარში მოხვდით არა ჩემი მეგობრების გამოისობით ჩვენ არასდროს ხელისუფლებაში არ ყოფილვართ. მათ შორის აი ჩემ წინ როზის მაგ ადამიანის და მთლიანად ქართული პოლიტიკის ამეების იმების ყველა საერთო ძალისხმევით. არავინ ჩვენკენ არ არის, მოკავშირე არ აყვავს, ვართ მარტო. ეგ არის ფაქტი. როდესაც აქეთ ამ ხარე ამბობს რომ ჩვენ უნდა მოვახერხოთ რომ იქით ამ ხარეში მოკავშირე გაჩნდეს, ეგ უკრაინამ ვერ მოახერხა. ბევრად უფრო კაი გეოგრაფით, ბევრად უფრო ძლიერი ქვეყანა იყო, ბევრად მეტი შანსი ჰქონდა, მაგრამ მაგის გამოც სხვები არ ომობენ. ამიტომ აი ამ ძალიან ტრაგიკულ რეალობაში არსებული მენიუ რაც გვაქვს გადაწყვეტილებების იქიდან რაც რეალისტურია იმას ვამბობ. მე რასაც ვამბობ რომ დიპლომატია უნდა ვცადოთ. მე არ ვამბობ რომ ეგ რაღაც 100%-იანი გარანტია. მაგრამ სულ რო ეგ არ გამოვიდეს და მაინც ომი მოგვიწიოს, შენ როცა აქ იმ პოზიციაში ხარ რომ მე ვცდილობდი დიპლომატიურად მომეგვარებინა უფრო უკეთესი სასტარტო პირობები გაქვს მე, ვიდრე შენ აქ რო დარბი ხარ, ყვირი ხარ, რომ არიქა მე ხა აქ რუსეთის მოწინააღმდეგე მთავარი ფორპოსტი ვიქნები, ოღონდ არავინ შენკენ მაგომს არ აპირებს. და უკრაინის ბედი რატო არის ძალიან თვალნათლივ? ეხლა ეგ ყველაფერი მიდის იქამდე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ამბობს, რომ ეგ არ არის დონალდ ტრამპის ომი, ეგ ბაიდენის ომია. და აგერ ევროპელები გადაიხდიან მაგომის საფასურს და ჩვენ რავი იარაღს გავყიდით რა და მაგ ამბავში რო არ მოხვდეთ ჯობია ჩვენ აქ მშვიდობის ყოფილების როლში ვიყოთ და თუ მაინც ომი მოგვიწევს რავი მოგვიწევს და თუ მოგვიწევს მეც ვიომებ მაგრამ თუ შანსი პატარა არის ეგრე ჯობია გავაკეთოთ იმიტომ რომ ესენი რასაც ამბობენ მაგაში შანსი არის 0 და ეგ გაირკვა პრაქტიკაში. რო ამოიწურა, აი მართლა უსასრულოდ შეიძლება. არა, ხო, მაგრამ დავასრულოთ ეს ბლოკი და არსებით საკითხს მივადეკით. ანუ არა, მე ჩემი ოპონენტი მახარაძეობა არ ყოფილა საქართველოს არც ერთი ხელისუფლების მხრიდან თურმე დაალაგების ხელისუფლების ურთიერთობის რუსეთთან. ეს არის სიცრუე. ყველა ხელისუფლება ცდილობდა ყველა საკითხზე დაალაგებას, მათ შორის ნატოს საკითხზე და ეს არის სიცრუე. თითქოს მან იყო, კი, ჩვენსაც აქვს და სტარი ნაბიჯები. კი, ნათქვამი, საჯაროდაც ნათქვამია ეგ. რაც სტარი გზავნილი იყო, იმიტომ რომ სტარი, იმიტომ რომ რუსეთის პასუხი იყო, რომ თქვენ უნდა ჩვენ ჩაგვბარდეთ, ანუ ნატოში რო არ შეხვალთ ეგ კი არ არის. თქვენ უნდა რა ჩვენ მინდა ის უნდა გააკეთოთ. თანამდებობაზე ვისაც გეტყვით, უშრობის მინისტრად ის უნდა დანიშნოთ. ეს იყო გზავნილი და თქვენ ან თავს იტყვებთ, უბრალოდ სრუობთ რომ თქოს ამას ვერ ხედავთ. კარგი, ესე უსასრულოდ გავაგზავნებთ. და სულ ბოლოს. ანუ გამოსავალი არსებობს პოლიტიკის შედეგები 2000 ჩვენი ამაგაშია საქმე თქვენ რუსეთის აგრესიის შედეგებზე კი ლაპარაკობთ.
აგრესიის სხევრპლის ხო და იმათ აბრალებ მაგაშია საქმე შენი ქვეყნის ყველა ხელისუფლებას აბრალებ რუსეთის აგრესიას და თავაზობ იმას რა ახლა რუსეთს რა პრეტენზიები უნდა წაუყენო ის ხომ მტერია პრეტენზიები რუსეთს უნდა წაუყენო აბა ის არის მტერი კაცო ის ხვალად შეიძლება და ამიტომ უნდა გააძლიერო ბაზა უნდა მიწა საქართველოში ხელისუფლებასთან მაგ კითხვა კაცო რას აკეთებ როგორ უნდა შევამციროთ ეგ თავაზობ მას თქვენი ვარიანტი ამერიკა იომებს შემაგივრად ნახეთ 2008 წელს კაცო და მხარდაჭერა უნდა არ ვიყავით თქვენი ვარიანტი სამ დღეში ძალიან ცუდად დავამთავრე. ცუდად 90-იანებში კატასტროფულად დავამთავრე. 90-იანებში არცებითად ბატონებო. ხო, კაი. სამ დღეში მე დიდი ხანი გიზოდა ომის გაგრძელება? არა. აი ნახე რა ომი არ მომხდარიყო. გათიშულია მიკროფონი, ანუ უბრალოდ არცებითად ნახეთ. ნაკლები მივიღეთ და ტერიტორიაც ნაკლები დავკარგეთ, იმიტომ რომ მარტოები არ ვიყავით. იარაღის გასროლის გარეშე ყოდორი ჩააბარეთ, ბიჭო, რა ვსხვერპლი და ევაკუაცია არ მოგინდა რომ მეტი ვსხვერპლი ყოფილიყო? რა მეტი ვსხვერპლი კაცო, თუ ომს აპირებდა, თუ ომის მე კი არ ვაპირებ, ის აპირებს. ეფექტურად უნდა იომო. კი და 90-იანებში შეადარო, კი. სამ დღეში მორჩა. კი, და კარგი იყო რომ სამ დღეში ვერ გააგზელა ომი მტერმა მეტი. რა ვერ გააგზელა ომი? ხო, ჯერ ვერ გააგზელა, აბა? ანუ აგვისტოს ომში. არ არის ხო მიკროფონი, იმიტომ არცებითად თქვენი საუბარი აღარ შეიცავს სიახლეს. იგივე წელზე მივიდივართ. ზურა, მავატიეთ. ბატონო გიგა დიდი პატივისცემით ორივესთან, მაგრამ უბრალოდ ერთ წრეზე მე მგონი საკმარისი დრო დაუთმეთ, ეს იყო ბევრად მეტი ვიდრე ნახევარი საათი ამ ბლოკისთვის და მესმის რომ თემა არის ამოუწურავი, მაგრამ ამისთვის მოგეცათ ბევრი ფორმატი რომ თქვენი მოსაზრებები უფრო მწყობრად გეთქვათ. ეს შეიძლება შეამცირდეს. არაფერს არ შევამცირებთ, უბრალოდ პატივიცემთ აუდიტორიის მოთმინებასაც, დიდი ჩანაწერი იქნება და წინათ საინტერესო ბლოკი გველის და მოდი გადავიდეთ უკვე მეორე ბლოკზე. აქ მაინც გთხოვთ რომ დარჩეთ რეგლამენტში, მესმის ორივეს მაღალი ტემპერამენტი გაქვთ და რაღაცა ემოციურად საუბროთ, მაგრამ დროის ლიმიტი იყოს დროის ლიმიტი. აი ამ ბლოკში გვინდა რომ ასე ვთქვათ იმ თემის მიღმა, რაც არსებითად მთავარი სადებატო საკითხი იყო, ამის იქით რა შეკითხვებიც გააჩნია ხარებს იმ კითხვებით მიმართოთ. მოდით ამით დავიწყოთ ამ შემთხვევაში ზურა მახარაძით და ზურა მახარაძეს მივცეთ 5 წუთი. ზურა ნახეთ, ეს დრო გვინდა რომ გამოიყენოთ როგორც თქვენი შეკითხვის დასასმელად, ასევე დატოვოთ დრო ოპონენტისთვის, რომ უპასუხოს და თავად განსაზღვრეთ, რამდენ დროს დაუტოვებთ ასე ვთქვათ სასაუბროც. მოკლედ ჩამოაყალიბებ დიდ დრო კი ბატონო. თქვენი ხელისუფლება ახორციელებდა სისტემური წამების და ძალადობის აქტებს. მათ შორის რაღაც დონეზე თქვენს აღიარებული გაქვთ ეგ როგორც გადაცდომები. თქვენ იყავით მაგ ხელისუფლებაში უშიშროების საბჭოს მდივანი. არის სულ ორი ვარიანტი. თქვენ ან მაგ ფაქტების შესახებ იცოდით და როგორც მინიმუმ თქვენი ჩუმი დუმარებით თანამონაწილეობდით, ან არ იცოდით და არ იყავით საქმის კურსში. თუ თქვენ ეგ იცოდით, საიდან კიდე ამბიცია ჯერ ამ თავრობის ყველაფერი, არ ვიცი, მე ცენზურას ვიცავ კიდე რომ თუ თქვენ იცოდით და მონაწილეობდით, გარეთ რატო ხართ და თქვენთან არის კითხვა, რატო გინდათ კიდე ძალაუფლებაში მოსვლა თუ მაგაში მონაწილეობდით, თუ თქვენ ეგ არ იცოდით, ანუ უშიშროების საბჭოს მდივანმა ეგ თუ არ იცის, როცა მთელი საქართველო ლაპარაკობს მაგაზე, იმდენად არაკომპეტენტური ყოფილხართ, რომ მაინც რატო გაქვთ ამბიცია, რომ ხელისუფლებაში მოხვიდეთ, ამ ორიდან რომელი ხართ და გინდა ერთის და გინდა მეორე შემთხვევაში, რატო უნდა ჩაგაბარონ თქვენ ისევ ხელისუფლება. და ვაფასებ სურვილს, რატო არ ხართ ციხეში, როგორი სინანული თქვა. რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა პოლიტიკური იმ ხარისხის პოლიტიკურ ფიგურას გინდა დეპუტატი იყოს და ლიდერი ერთ-ერთი უმრავლესობის რომელიც ვიყავი გინდა უშიშროების საბჭოს მდივანი ეკისრება ყველაფერზე რაც ხდება ქვეყანაში და მათ შორის ცოდნა იმისი რომ სისტემა ამ ტიპის დანაშაულებების შესაძლებლად გახადა არის ჩემი პასუხისმგებლობა უდაოდ ამიტომ მან პასუხია რომ იცოდი რომ ასეთი ხარისხის პრობლემა იყო უნდა განიშნოს რომ კონკრეტულ დანაშაულებებზე იცოდი, რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული, თუ კონკრეტულად ვიღაცას რო ფიზიკურად, არა პოლიტიკურად განასხვავებს. მაგრამ მე ვიღებ მაგ პასუხისმგებლობას და ეგ პასუხისმგებლობა ქართულმა საზოგადოებამ დააყენა არჩევნებზე 2012 წლის. შეძლებს თუ არა ის გუნდი, რომელსაც მე წარმოვადგენ,
ამის შემდეგ მოქალაქეების დარწმუნებას, რომ ამ ძიმე არა გადაცდომების, არამედ დანაშაულებრივი შეცდომების, მე ესე უფრო უწოდებდი, მიუხედავად ქვეყანა 2004 წლიდან 2012 წლამდე არსებითად წავიდა წინ, საერთო ჯამში არსებითად და რომ იმ გუნდს ვისაც მე დღეს წარმოვადგენ, გააზრებული აქვს ის, რა იყო დანაშაულებრივი ჩავარდნები მაშინ. დაუბალანსებლობა ხელისუფლების, არ დანაწევრება, ანგარიშვალდებულების არსებობა და რასთავარია სასამართლოს დამოუკიდებლობის რეფორმის არ გატარება, ნაფიცაჯულების არ შემოღება. თუ შევძელი დარწმუნება ამაში რომ გულწრფელი ვარ, მივიღებთ ხარდაჭერას, თუ არ შევძელით ვერ მივიღებთ. და როცა ლაპარაკობ წინსვლაზე, როცა წინსვლაზე ლაპარაკობ, რომ ის უმძიმესი ამოცანები, რაც მაშინ იდგა საქართველოს წინაშე, თქვენ ახალგაზრდა ხართ, ან არ გახსოვთ, ან არც გინათ, რომ იცოდეთ, თან ამ ხელისუფლების წიაღში არსებული სატელიტი ხართ, ამიტომ არ მიგვირს, რომ ის პროპაგანდას იმეორებთ. ორგანიზებული დანაშაულით დაწყებული რუსული ინფილტრაციით გაგზავნებული, რაც ახლა დაბრუნდა თქვენი სახით და ამ თავრობის სახით. ამის განეიტრალება იყო ძალიან რთული ამოცანები. ანუ საფუძვლის შეყარა, საფუძვლის ჩაყარა სახელმწიფოს თანამედროვე ეს არ ამართლებს არც ერთ დანაშაულს, ხსნის ანატომიას. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ შევძლებთ მაგაში დარწმუნებას და ამ რეჟიმის, ივანიშვილის რეჟიმის და ყველა მის სატელიტის თქვენნაირი ჯგუფების ჩათვლით დამარცხება მოხდება ქართული საზოგადოების ხარდაჭერით. როგორც ჩანს, ბატონი გიგა აპირებს, რომ ის პრაქტიკა, რომელზეც იცოდა და რა ვქნათ სახელმწიფოებრიობას ეგრეთ ჭირდებოდა, ალბათ რომ მოვიდეს ხელისუფლებაში ისევ გააგრძელოს. ჩემი დასკვნა ეგეთია. ის დაპირ უტიფარი სიცრუის, როცა მისმინა და მე მაინც და ეგეთია თქო ბატონო. გავიგე. პირდაპირ გამომდინარე ვიცოდით და კიდე გინდა ძალაუფლება და რავი, თუ ამოწურავია ბატონო. სრულიად ამოუწურავია, ჩემს ყველაფერი გასაგები. იქამდე არ იყო გასაგები როგორც ჩანს. გისმენთ თქვენი კითხვა? არა, არ მოუწია. რატო არ გაკავებენზეც უპასუხეთ? თუ მე გამომვრჩა. ეგ ძალიან არ დაუკითხე, თქვენი კითხვა მისი არა. არა, კითხათ. არა, ამ თავრობას შეაგინა, არ შეაგინა თან, რომ მაინც ხო ერთი სულ და ერთ ხორცს არიან ზოგადად. როგორც ჟირინოს ვატირე თქვენ რო არ გააი თუ კორექტულად. არა. ჩემი შეხსენებები დაჭირდა. ჟირინოვსკი როგორც აგინებდა პუტინს, ჟირინოვსკი როგორც აგინებდა პუტინს. ცენზურა ამ ადამიანთან პატივის გადა ეხა დაარღვია ვატირეთ. რახან ეხლა თქვენ ეგრე აქცენტი გააკეთეთ? ანუ სარკაზმის დაფასება არ შეგიძლიათ მესმის ეგა. ჟირინოვსკი აგინებდა პუტინს. ჟირინოვსკი პუტინს აგინებდა. არსის მაგივრად ეგ არა ეს რაღაცა რებორკა ჟირინოვსკი აგინებდა პუტინს და აკრიტიკებდა, უთხოვდა უფრო მეტად მოღალატეობრივ პოლიტიკას დასვით ბატონო. თავისი. არა, კითხვა რა, თქვენ გაგეცით პასუხი. მორჩა ეგ ამბავი? გავცეთ მაგალითად თქვენ კითხვაზე გინდა გავცეთ პასუხი? არ მაქვს პასუხი. ჩემი კითხვა არა, მე რიტორიკულად კი დაისვა ეგ კითხვა, მაგრამ მაგ კითხვაზე პასუხი ამას ხშირად იყენებენ ჩვენი ოპონენტები ყველა მხარეს ჩვენ წინამდებ. რეჟიმის ნაბიჯებზე პასუხს ვერ ვაგებ, ანუ არ გთვლიან იმ ხარისხის საფრთხეთ ან რაღაც შეთქმულების თეორია შეერენ, რომელიც ამათ სამყაროს ახასიათებს რა თავი მასონებზე დემაზე, მაინც პირველი უფრო მგონია არ თვლიან ისეთ საფრთხეთ, როგორცაც შეიძლება სხვებს თვლიან, მაგრამ ამ კითხვას როცა ვამბობ ხოლმე როგორც წესი არის ქვეტექსტი, რომ ანუ შეკრული ხარ და ეს ცილისამბლური კამპანია დიდი ხანია რა ანუ უბრალოდ სასარგებლო. ანუ უბრალოდ ცნობის მოყარეობა. მაგალითად, არა, თქვენ კითხვას კი არ გულისხმობ. ბრალდებები ესეთია ხოლმე. თქვენ ფლანგზე, თქვენი მეუღლე რა დესტრუქციულ კომპონენტსაც წარმოადგენს. ნამდვილად არ დავიჭერდი ქართული ოცნების მხრიდან თქვენ იმას, იმიტომ რომ ძალიან ეფექტურად აკეთებთ მას. აბსოლუტურად ლოგიკურია თქვენ რომ ამას იძახით, იმიტომ რომ ეგ ხაზი ამ პროპაგანდის აი შინაარსობით ხოცობას ასუძახიან, იმათი ხაზია ოპოზიციაში ვინც არიან იმათი. მოდი გავხსნათ უკვე თქვენი შეკითხვის დრო და ამის განკითხვა სიტუაციად. ხო, თუმცა ხარ თავისუფლად თქვენი კითხვა. ჩემი კითხვა რემარკა ეხება იმას, რაზეც თქვენ თავიდან დაიწყეთ საუბარი და ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ანუ როგორი ქვეყანა ვართ და სად მივდივართ და ის რასაც დღევანდელი ჩემი ოპონენტი წარმოადგენს ამ საკითხთან დაკავშირებით. ოღონდ ერთ საკითხთან კავშირში მინდა ეს გავაკეთო, შეიძლება იცის კიდევაც ამის ხება, არ ვიცი. ცოტა ხნის წინ ამერიკაში მოკლეს ძალიან ცნობილი კონსერვატორი მოღვაწე ჩარლი კირკი, ჩვენ ვნახეთ ეს ამაზენი მკვლელობა. ეს ადამიანი მოკლეს მისი პოლიტიკური და რელიგიური მრწამსის გამო. ამიტომ დამატებით, ანუ ადამიანის სიკვდილი ტრაგედია, მაგრამ ის რომ ამის გამო მოკლეს, დამატებით უბედურება არის და საფრთხეა თავისუფლების საზოგადოებისთვის და არის უბედურება ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც თავისუფლება უნდა და ვისაც ქრისტიანული ღირებულებები და ქრისტიანული ცივილიზაციებისთვის ძვირფასი არის. ეს ჯგუფი და საქართველოს მთავრობა ერთ ხმაში, მაგაში ჩანს რომ ერთ სულ და ერთ ხორცს არიან. გამოვიდნენ და თქვეს რომ აი ეს არის რასაც ვებრძვითო. ანუ ვინც იქ მოკლა, კირკიო და იქ ვინც მოკლა, ნათელი იყო ეს მემარცხენე ვოუკ ექსტრემისტია, გენდერ ეგრეთ წოდებული ვოუკ იდეოლოგიის მიმდევარი. აი ეგენი არიან ჩვენი ოპონენტები აქაურიო, ერთ ხმაში ერთ-ერთში ამ მთავრობასთან. და ჩვენ ვართ, ანუ თვითონ დააყენა თავი, რომ ის თუ კი რა პოზიციონერობა იყო, ის არის ამ კონსერვატორი ამ ხარეს.
მე მინდა ვკითხო, რიტორიკული ეს ვკითხვა, მაგრამ სარგებლობ რომ იმ ჯგუფისგან და იმ ადამიანისგან, ვინც აი აგერ ცოტა ხნის წინ ამ ძალადობას, რაც აქ აჩვენეს და რაც აქ არ უჩვენებიათ, პირდაპირ ძახის რომ აზრებისთვის და სიტყვებისთვის უნდა გაანადგურო, იძალადო, რაც შემთთვის მიუღებელია იმისთვის ძალადობის შემდგომი ფორმა მკვლელობა, ანუ მოსულა, მოკლაც მაგის გამო. რა სინდისით აიგიოთ იმ კონსერვატულ კომენტატორთან, რომელთაც მე ბევრ რამეში საგარეო პოლიტიკაში არ ვეთანხმებოდი რუსეთზე, მაგრამ მაგ საკითხში ქონა ძალიან მყარი პოზიცია, რომ არათუ ძალადობა არ მოსულა, რომ ყველა ადამიანი თანასწორია და თავისუფალია და უნდა ვიკამათოთ, ვიდისკუსიოთ და პირიქით სწორად ამხელდა მემარცხენე ექსტრემისტებს, რომ თქვენ იძახით, რომ სიტყვა ძალადობაა, რასაც თქვენ დაოცნება იძახით ერთ-ერთში, რომ მათი სიტყვა ძალადობაა, ამიტომ ძალადობით უნდა მოხსპოთ. ჩარლი კირკი უპირისპირდებოდა მემარცხენე გიჟ ექსტრემისტებს, ვინც აი ბავშვების სქესის შეცვლაზე ამ ავადმყოფობას გადაგებს და ყველა ეგეთ სიგიჟეს, მაგრამ იძახდა, რომ ვინმეს იდენტობის გამო შევიწროება, ან თქმა რომ უმცირესობის წარმომადგენელია, სექსუალური უმცირესობის და ამიტომ ადამიანად არ ვიღებ, ან ჩემ პოლიტიკურ გუნდში არ მეყოლება, არ შეიძლება და აი ამათნაირები იქ, თუ კი ვინმესთან პარალელი არის, ბოლომდე შავრაზმელები, აი ანტისემიტები ვინც არიან, ისინი ესხმოდნენ მას თავს, რომ რატო ხარ შემწყნარებელიო. აქ ცილოს მოწყობას. ანუ ამ პარალელს რა სინდისით ატარებთ საკუთარ თავთან? პირველი, მე საერთოდ არ ვამბობ, რომ ჩარლი კირკის შეხედულებებს მთლიანად ვიზიარებ. და როცა მაგაზე ვსაუბრობდი, ძალიან მკაფიოდ დავაფიქსირე ეგ. ეგ ერთი. მეორე, თქვენ როგორც ყველა ლიბერალს კლასიკური შეცდომა მოგდით, როცა თვლით, რომ რანაირადაც ლიბერალიზმს აქვს უნივერსალურობაზე პრეტენზია, ანუ ამერიკელი ლიბერალი, ფრანგი ლიბერალი და იაპონელი ლიბერალი ერთი ღირებულების მატარებელია, კონსერვატივიზმიც ეგრეა, ამიტომ თქვენ ეგრე უყურებთ, რომ აი ამერიკაში კონსერვატორები როგორც არიან, საქართველოს კონსერვატორები იგივე უნდა იყოს. ეგ ეგრე არ არის, იმიტომ რომ კონსერვატიზმი ლიბერალიზმისგან განსხვავებით, ეგ გაუნათლებლობა საქართველოში ბევრს სჭირს. არ არის ეგეთი, იმიტომ რომ მაგალითად იაპონელი კონსერვატორი, რაზეც აკეთებს რეფერენსს, რისი კონსერვატიული ფუნდამენტიც აქვს. ისლამური კონსერვატიზმი და დაუშვათ ამერიკული კონსერვატიზმი სხვადასხვანაირია და მათ შორის არის ისლამური ფუნდამენტალიზმი. ზუსტად ერთი-ერთი. მე ხო გაცლით. აი ხა კითხვას რო სვავდით ხო გაცლით? ეხლა მაცალე. გარო, შენს გამომეხმაურე წინა კითხვაზე პასუხისას ხო? მე მგონი. ნახე, ქართული და ამერიკული კონსერვატიზმი ვერ იქნება ერთნაირი, იმიტომ რომ მაგისი ბაზა, რომელზეც აპელირებს, არის სხვადასხვა. ისინი აპელირებენ პროტესტანტულ მორალზე და ჩვენი ბაზა არის მართლმადიდებლობა. ამ ორ მიმართულებაში მთელი რიგი საკითხები არის დანახული სხვადასხვანაირად. მათ შორის პროტესტანტულ მორალში ბაზა არის როგორც წესი ინდივიდუალური მისვლა ღმერთთან, ანუ თვითონ კითხულობ ამას და შენ ინტერპრეტაციას აძლევ და მართლმადიდებლობაში ყოველთვის ბევრად უფრო მეტი აქცენტი იყო კოლექტიურზე, ანუ სადაც ორი და მეტი შეიკრიბებით ჩემი სახელით მე იქა ვარ. ანუ ქრისტიანობის მაგშინაარსზე იყო და ამიტომ როცა თქვენ ამერიკული კონსერვატორების პირდაპირ კოპირებას ცდილობთ, ჩვენ არა, თქვენ ცდილობთ უნიჭოთ. არასდროს მე არ მithvia, რომ ჩარლი კირკი არის ვიღაცა, ვისაც ყველაფერში ვეთანხმები და ჩარლი კირკი იქ რომ მაგ ვოუკ ტიპებმა მოკლეს, ეგ ძალიან კარგად აჩვენებს, რომ სინამდვილეში ჩარლის ილუზიები იმაზე, რომ მაგ გიჟებთან მარტო ლაპარაკით რაღაცა გამოვიდო და მისმა ტრაგიკულმა სიკვდილმა აჩვენა, იმიტომ რომ მეორე მხარე, რომლის რეალურად მხარდამჭერი და წარმომადგენელი თქვენს ხართ, რეალურად იბრძვის ყველაფრით, მათ შორის თქვენ როცა იყავით ხელისუფლებაში, ოპონენტებს ძვლებში ამტვრევდით და რა სიტყვის თავისუფლების მანტიით გამომიხართ, გიგაბოკერი ახლა სიტყვის თავისუფლების ესეთი უცოდინობას არ ველოდი ადამიანი. ესეთი უცოდინობას არ ველოდი. ამერიკელი ლიბერალი და ფრანგი ლიბერალი ერთ და იგივე არის. არსებითი სხვაობა, ამერიკაში ლიბერალი ტერმინი მიიღო მემარცხენეობამ ბოლოს და არც კი იცით ეგ, მაგრამ მაგას თავი დავანებოთ. არც იმ წიაღსვლებს აბსურდულ ბოდვას განსხვავებაზე პროტესტანტის და მართლმადიდებლობის შორის მაგ საკითხებში, რაც ადამიანის ღირსებას, თავისუფლებას და სიტყვის თავისუფლებას შეეხება. მაგრამ თავი რამე, სხვა რამეა. თქვენ გავხართ იმათ, ვინც ამართლებს კირკის მკვლელობას. ერთი-ერთში, ვისაც უხაროდა, აი რომ იძახით, კიდევ ვიძალადებთ. ეგ არის ერთი-ერთში. ის ხალხი იძახდა სწორედ მაგას, რომ კირკის სიტყვები ჩემს იმდენად მიუღებელია, უნდა მოუკლათო, ან ვიძალადოთო. თქვენც ხო მაგას იძახით. ანუ საკუთარი თავი უნდა იპოვოთ აი იმ ექსტრემისტებში. ამიტოა თქვენნაირების და ამ ხელისუფლების დამარცხება აუცილებელი პირობა მაგისი. თქვენი ფრანგის ყველაზე ფორვარდი ნაწილი, ამიტომ თქვათ სინამდვილეში რაში არის განსხვავება, იცით? ფუნდამენტურ დონეზე
ჩვენი მართლმადიდებლობა უყურებს საკითხს ესე, რომ ადამიანი ჩვენთვის არის ცალსახა ღირებულება, მაგრამ ეს ადამიანის საქონლობას რო ჩადის, ამის საქონლობას პატივს არ ვცემთ. ანუ ფუნდამენტური განსხვავება იმათზე, ვისაც ბობოკერია ოპერირებს, არის რა? ყველა აზრის პატივისცემა არის იმათი დოქტრინა და ჩვენი დოქტრინა არ არის ყველა აზრის პატივისცემა, არის რაზრების მთელი რიგი წყება, რომელსაც რა თქმა უნდა აზრის ქონის უფლების პატივისცემა და არა იმ აზრის. მე თქვენ არც ერთ აზრს არ ვცემ პატივს, მაგრამ თქვენ უფლებას პატივისცემთ. ხო, მაგრამ უფლებას ვცემ პატივს, ეგ არის. აი, თქვენ ისლამური ფუნდამენტალიზმი. ხელისუფლებაში ისლამური ფუნდამენტალიზმი. ძალიან ნათლად გააკეთეთ დემონსტრაცია. როგორ მოახერხეთ ხისი აზრის პატივისცემა ძლებში დაამტრიეთ ხალხის განსხვავებულ აზრზე. დავაცროთ ეს ბლოკი და დემონსტრაციულად ვამბობთ, რომ 64-ში მიგვაჩნია, რომ ყველა ადამიანის კონსტიტუციური უფლება უნდა იყოს დაცული, ისევე როგორც ეს წერია საქართველოს კონსტიტუციაში და ყველა ადამიანს თანაბრად უნდა შეეძლოს მისი პოლიტიკური თუ სხვა ტიპის შეხედულებების შესახებ, ისევე ისარგებლოს პროტესტის უფლებით, როგორადაც თქვენ სარგებლობთ იქამდე, სანამ ამას ძალადობრივი სახე არ მიეცემა. გადავიდეთ მესამე ბლოკზე, ძალიან ბევრი შეკითხვა შემოვიდა. ეს თუ მართლა ძალიან ბევრი შეკითხვა, მაგრამ ყველა კითხვა საუბარს. თქვენ გეკნებათ, ასე ვთქვათ, 3 შეკითხვის ამოღების საშუალება და 30 წამში უპასუხეთ თითო მათგანს. დაიწყეთ ზურა. რაოდენობა მართლა სერიოზული არის. ზოგი შეკითხვა მიემართება ორივეს და ხო. რიგრიგობით ხო? ვარაუდობ. თქვენი საგარეო პოლიტიკის მოდელში როგორ წარმოგიდგენიათ სახელმწიფოს როლი დღევანდელ მსოფლიოში? იქნება ეს რეალ პოლიტიკის სტრატეგიული თამაშები, მაკიაველი თუ გლობალური მშვიდობისკენ სწრაფა პაციფიზმი, სად გადის ზღვარი მორალსა და ინტერესებს შორის? 30 წამი პასუხისთვის. სახელმწიფოები საგარეო პოლიტიკაში რეალურად მარტო ოპერირებენ მშრალი პრაგმატული გათვლებით. ჩვენ დიდი ხანი რაღაცა ილუზიებში ვიყავით, რომ ვიღაცა ადამიანის უფლებების გამო აქვს ჩვენ გამოიომებს, ეგ გაირკვა, რომ ეგ ეგრე არ არის. ამიტომ მშრალი პრაგმატული გათვლები უნდა გქონდეს სხვა სახელმწიფოებთან მიმართებაში. კარგით, მადლობა, ბატონო. ამ იგივე კითხვას არ ვცემთ პასუხს. არა. ჩინეთს შეუძლია თუ არა გადამწყვეტი როლი ითამაშოს საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით? მოკლე პასუხია არა, ჩინეთი სამწუხაროდ არის სტრატეგიული პარტნიორი ჩვენი მტრის რუსეთის, არის იმ რუსეთის, რომელთანაც ჩემი პოლიტიკა თავაზობს, რომ უნდა დაულაგდეთ, როცა მას ჩვენი განადგურება უნდა და აპირებს, რომ მიცეს მეტი სასწავლება გაუადვილოს ჩვენი განადგურება. ჩინეთი სამწუხაროდ თავის ამოცანად ხედავს დასავლური ამერიკის ლიდერობით სამყუროს დასუსტებას და განადგურებას და ამისთვის აუცილებლად მიაჩნია, რომ რუსეთს უნდა ქონდეს წარმატება მისი მეზობლების სახელმწიფოების განადგურებაში. ეს სამწუხაროდ დეკლარირებული ამბავია და ამიტომ არის მოღალატეობრივი ამ რეჟიმის პროპაგანდა მაგ საკითხთან დაკავშირებით და სტრატეგიული შეთანხმების დადება, სადაც პირდაპირ ჩინეთის ინტერესების დეკლარირება ხდება. რო იყოს შანსი ამის, კარგი იქნებოდა, ამის შანსი არ არსებობს. მადლობა, გთხოვთ. რას ფიქრობთ საქართველოში შრომის ბაზარზე მიგრანტთა დასაქმების წილის ზრდაზე? ფიქრობ, რომ იგივე პრობლემები გველოდება, რა პრობლემებიც გაჩნდა დასავლეთში. ანუ, როდესაც მასიური მიგრაცია ხდება და მაგისი კონტროლი არ ხდება ეფექტურად, ისინი მერე ქმნიან ადგილზე ეთნიკურ დასახლებებს, მერე ჩდება ეთნიკური კუთხით კრიმინალური ორგანიზაციები, ტერორიზმის საფრთხე და ბოლოს ირღვევა დემოგრაფიული ბალანსი. დღეს ჩვენ ხელისუფლებას აქვს უკიდურესად შტერული პოზიცია მაგასთან მიმართებაში, ჩვენ მაგის წინააღმდეგ ვიბრძვით და მათ შორის კანონ პროექტზე ხელმოწერებს ვაგროვებთ. თუ გინდათ შემოგვიერთდით მაგამოვში. სად აქვს რუსეთს სუსტი წერტილი, რაზე გასვლის მერეც იმპერია დასუსტება და მზად იქნება ჩვენთან სასაუბროდ და საქართველოში ადმინისტრაციულ რესურსში რა პრობლემას ხედავს, თუ ხედავენ და გადაჭრის გზები ეს ორივესთან არის. მეორე ნაწილი ვერ გავიგე როგორ ჩავარდიო. ანუ რუსეთის ამ ჯოჯოხეთური ტირანიული მმართველობის სისუსტე არის იმ რეჟიმში, როგორც არის მოწყობილი და იმ არჩევანშიც გააკეთეს, როცა დაუპირისპირდნენ მთლიანად თავისუფალ სამყაროს. ის სარგებლობდა აქამდე ამ
საბჭოთა კავშირის ბოროტების იმპერიის რღვევის შემდეგ ამ ეიფორიით, როცა დასავლეთმა სამხედრო ხარჯები შეამცირა და არ სურდა გარისკვა, მაგრამ ყველაფერი მივიდა იმ ზღვრამდე, რომ ეხლა ეს დაპირისპირება არის შესული ფინალურ ფაზაში. სამწუხაროდ ეს ფაზა შეიძლება გაგრძელდეს და მე იული გზის იმედი მაინდა-მაინც კი არ მაქვს, მაგრამ ჯერა რომ როგორც საბჭოთა ბოროტების იმპერია დამარცხდა, ესე დამარცხდება რუსეთი ამ მიზეზების გამო და ამ მომენტში ჩვენ გვექნება შანსი რომ ისეთი სიმყარე შევუქმნათ ჩვენ თავდაცუნარიანობას და ჩვენ ალიანსებს, რომ აღარ ვიყოთ ისეთი საფრთხის წინაშე, როგორც დღეს ვართ. მადლობა. რახან თქვა რომ ორივე ეხებაო, რაც თავი მახსოვს 1988 წელს ვარ დაბადებული, ესენი ამბობენ რომ რუსეთი ინგრევა. რაღაცა მე მგონი არ ინგრევა რა. ეხა არის რუსეთ, ჩინეთ, ინდოეთის ეკონომიკური და სამხედრო ალიანსი და რაღაც არ ეთყობა რომ ეგ ინგრევა და ესენი კიდე მაგის იმედზე არიან და ცუდი გეგმა არის. როგორ აპირებთ ოკუპაციის პრობლემის მოგვარებას და რა რისკები და სარგებელი არსებობს ევროკავშირში ინტეგრაციის შემთხვევაში? როდესაც 2021 წელს ვამბობდი, რომ აი სამხედრო ობიექტების სანაცვლოდ შეიძლება აფხაზეთის და ოსეთის საქართველოში რეინტეგრაციის თემა მოხერხდეს, მაშინ ეგ მაღალი ალბათობის მეგონა, იმიტომ რომ ჯერ ომი არ იყო დაწყებული და ვამბობდით, რომ დიდი ომი მოდის და საფრთხე არის. ეხა ბევრად უფრო გართულებულია ეგ თემა. გულწრფელად რო გითხრათ, ეხა იმდენად ცუდი სიტუაციაა, რომ ეხა სტატუს კვო რაც აგვაქვს, ეგ რო შევინარჩუნოთ, მაგაზე მაინც უნდა მოვახერხოთ რამენაირად და ისე კიდე დიალოგის გარდა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ვარიანტი სხვა არ აგვაქვს, იმიტომ რომ ომით აგერ გაირკვა რომ არ გამოდის. ბატონო გიგა ბოლო შეკითხვა. ანუ დიალოგის სახით ვერ გაირკვა. ისევ რუსულ გზავნილს იმეორებს, რომ თურმე დიალოგი არ უცდი არც საქართველოს ხელისუფლებას რუსეთთან. და იქით უჩხიკინებდა ერთ-ერთში. და ეგ არის ზუსტად რაც არის მოპატიჟება აგრესიის, როცა ასეთ პოლიტიკოსები და ასეთი სატელიტები მთავრობის არსებობენ, რომელიც მტერს ეუნებიან, რომ ჩვენ ამ ნარატივს ვაწესებთ, ჩვენ ქვეყანაში ვნერგავთ იმ განწყობას, რომ ჩვენ მივქარეთ. და ამიტომ არ არის მშვიდობა. კი, ეგ არის მაგას იძახით ზუსტად. ეხა კითხვა. მაინტერესებს რატო არ არის კონსტიტუციით განსაზღვრული მინიმალური ხელფასი საქართველოში, ისე როგორც ევროპულ ქვეყნებში, რა უშლის ხელს დღევანდელ მთავრობაში, მთავრობასთან და არა აბა შეკითხვა რო კიდევ ერთხელ. მაინტერესებს რატომ არ არის კონსტიტუციით განსაზღვრული მინიმალური ხელფასი საქართველოში, ისე როგორც ევროპულ ქვეყნებში, რა უშლის ხელს დღევანდელ მთავრობას, ან რა იყო ხელის შემშლელი წინა მთავრობისთვის. დღევანდელ მთავრობაზე ამ ჩემ ოპონენტს უნდა კითხონ. მე არა, პირდაპირ თავში. ისინი თავში არიან, თქვენ შუაში არა, ბოლოში. ეგ შენი ინტერპრეტაცია. რა თქმა უნდა, მე ოთვის ჩემი ინტერპრეტაციას ვიზახი, სხვისას კი არა, ზოგიერთივით. ეხლა, რაც შეეხება თვითონ ამ საკითხს, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, არა, საქციელს ვაფასებთ, არ აშკარა. ეხლა რაც შეეხება ამ კითხვას, ეს არსებთ კითხვა. მე მგონი სადაც ფორმალურად განსაზღვრული არის დადგენილებაში. ოღონდ მე ამ შემთხვევაში კრიტიკული ვარ დასავლური ევროპული ქვეყნების მნიშვნელოვანი ნაწილის, რომლებიც ისე შორს წავიდნენ სოციალური მზრუნველობით სახელმწიფოს ზრდის თვალსაზრისით, რომ დააწესეს ისეთი რეგულაციები, რომელიც საბოლჯამში კეთილდღეობის ზრდას და თავისუფლებას საფრთხეს უქმნის. მინიმალური ხელფასის თქმა საქართველოში უბრალოდ რომ აი კარგი მინდა რომ იყოს, არაფრის მომტანი არ არის. ანუ დოლარი უნდა არსებობდეს და თუ უბრალოდ ქაღალზე დააწესებ, ან მიიღებ შავ ეკონომიკას, მანიპულაციებს. არ მიიღებ მეტ უმუშევრობას და აზიანებ ხალხს. მოკლედ და დავასრულოთ. როგორც ამათ ხელისუფლება ისე ეხლანდელი ხელისუფლება ოპერირებს კახა ბენდუქიძის სახელობის ეკონომიკური პოლიტიკით და მაგიტო არა გაქვთ მინიმალური წესიერი ხელფასი განსაზღვრული. რაც არ ევასებათ ზუსტად იმას არ აკოპირებენ ევროპიდან არც შრომის კანონმდებლობას, არც მინიმალურ ხელფასს, არც პროგრესულ გადასახადებს. მარტო ვოუქიზმი არის მნიშვნელოვანი. აი მემარჯვენე ვოუქები არსებობენ ესეთები. მარქსიზმის პატარა გაკვეთილი მივიღეთ პირდაპირ. ესეთ ჩანაფიქრი მქონდა რომ ამ სეზონიდან მოდებატეებს შორის, ასე ვთქვათ, რაღაცები მომენიშნა ხოლმე, რამეში თუ შეთანხმდებოდნენ, რომ სადმე თუ არის შესაძლებელი კვეთა, ვთქვათ, მოწინააღმდეგეთა იდეების, მაგრამ ეგეთი ვერაფერი მე მოველოდი რომ ერთ საკითხში იქნებოდა რომ იტყოდა, რომ თავდაცვის უნარიანობა უნდა გავზარდოთ და გავძლიერდეთ, ჯარი ყავდეს ძლიერ. ეგეც კი არ თქვა, თუმცა ადრე მე მგონი ნათქვამი აქვს. ხო? მაგაზე ორივე ხელი თანახმაურ, იმ დონეზე თანახმაურ, რომ გითხარი რომ ომი რო დაიწყოს მეწავალს არა, აი სადღეგრძელო ეგ არის. სადღეგრძელო რაშუაში. ზუსტად. ეგ არის ჩემი. მე მაგაზე არ გაათავ, ანუ თუ რუსეთთან ლაგდებიან, რომ რუსეთი გვაძლევს საშუალებას რომ გავძლიერდეთ თავდაცვაში, ხო? თუ არა, სხვა რამეს ვამბობ, როგორ ძლიერდები იზოლაციაში თავდაცვაში. რაღაცას რომ გეუბნება ადამიანი, უნდა მოусმინო. მე გეუბნები რომ
თუ ვერ მოხერხდა მოლაპარაკება, თუ ვერ მოხერხდა მოლაპარაკება და მაინც ომი მოხდა, მე ომი ესეც მოგვიწევს და ისეც და მათ შორის მე ვიომები და იქამდე ხო გავაძლიეროთ თუ არა? თავდაცუნარიანობა რომ უნდა გავაძლიეროთ, მაგაზე თან ხდება ყველა. და როგორ აკეთებ ამას რუსეთთან რომ ლაგდები? რუსეთი არსებითად გეუბნება რომ შენ არ უნდა გაინძრე ამ მიმართულებით, იმიტომ რომ დაგესხმები თავსო. და თქვენ როგორ აკეთებთ ამ სად არის დახმარება, რომელზეც იმედზე თქვენ ხართ? არა, ამ შემთხვევაში ჩემი დოქტრინა ის არ არის, რასაც შენ ძახ, მე დალაგების არ მჯერა. გეონდელ რუსეთთან. გეგონება ჩემი ვარიანტის ალტერნატივა. შენი ვარიანტია რომ დალაგების პარალელურად აკეთებ ამას. დასრულება ევროპა არ მინდოდა ამ გეხმარება. დიდი მადლობა. კიდე ვართ, მარტო ვართ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა იმისთვის რომ ამდენ ხანს გამოყვევით და დავასრულეთ ამით ეს დებატები. ამ დებატებისას თქვათ მოგიწოდებთ რომ გააზიაროთ ეს დებატები, ასევე გამოიწორეთ ჩვენი არხი და თვალიადევნოთ 64-ის ჩემი კოლეგები 64-ში მომზადებულ ჟურნალისტურ პროდუქტებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მონაწილეობისთვის. 5 ივლისის საკითხი მგონია რომ მაინც არ ამოგვიწურია და ბევრი არის სასაუბრო და თუ დამიდასტურებთ თანხმობას, შეგვიძლია რაღაცა დროის მერე, როგორც ეძახიან ამას, რომ hard talk-ის, თქვათ, ინტერვიუს ფორმატში განვორცოთ მაგაზე საუბარიც. მე მგონია რომ 5 ივლისის, ასე ვთქვათ, თემის იგნორირება უფრო არის ძალადობის ნორმალიზება, ვიდრე ზოგი ჩემი, ასე ვთქვათ, ამ იდეის მოწინააღმდეგეთა მოსაზრება, რომ ზურა მახარაძეს არ უნდა ესაუბრო. დიდი მადლობა ყურებისთვის და თქვა რომ იგივეს ვიზაო, ხვალო რა.